Salami, მეგობრებო, მოგესალმებით. მშვიდობა იყოს ყველგან თქვენთან, ჩვენთან, დედამიწაზე. Ეხლა ქაიას მაქანა. Ესე იგი, თავს ვალდებულად ვთვლი, მეგობრებო, რომ ვისაუბრო სამების დოგმატის შესახებ და როგორ აღიქვას მართლმადიდებლური ეკლესია სამების დოგმატს, ვაფშე აღიქვას თუ არა საკითხავი ეგ არის. Ესმის თუ არა რა არის სამების დოგმატი და რას ამბობდნენ ძველი მწერლები სამების დოგმატზე და მე როგორ აღვიქვა სამების დოგმატს. მოგესალმები, თეა. ესე იგი, სამების დოგმატზე ხშირად არის საუბარი, ამას ხშირად უსვამენ მღვდლეებს, რომ აი აგვიხსენით, რას ნიშნავს სამების დოგმატი, არ გვესმის, რას ნიშნავს სამების დოგმატი და იქნებ აგვიხსნათ და მღვდლეები აი ამას ხშირად ესე ახსენენ ხოლმე, რომ აი ამ სამების დოგმატის გაგება არის ძალიან ძნელი და ამას მხოლოდ ვერ მიწვდება ჩვენი გონება და ასე შემდეგ და მინდა გითხრათ, რომ რასაც ადამიანური გონება ვერ წვდება, მეგობრებო, ხო? და რაც ქრისტემ დაგვიბარა და იმას ვერ წვდება, მაშინ ესე იგი უნდა დაივიწყოს იმ ადამიანმა, რომ თქვას თავის თავზე მე ვარ ქრისტიანიო, იმიტომ რომ ქრისტე ღმერთმა რაც დაგვიბარა, ხო? ქრისტე ღმერთმა, ქრისტე რაც ღმერთის მიერ დაგვიბარა, ხო? ეს არის ძალიან ნამდვილად გასაგები და თუ ამას ვერ იგებს ადამიანი, ესე იგი დაივიწყოს თავის თავს აღარ უწოდოს ქრისტიანი, იმიტომ რომ თუ შენ არ გესმის ქრისტეს საუბრები, ესე იგი შენ არ ხარ და ვერ ხარ ქრისტიანი. ეხლა რაც შეეხება ის, რომ ადამიანი ვერ აღიქვავს სამების არსებობას, რას ვერ აღიქვავს? ქრისტემ თუ აღიქვა და გეუბნება ქრისტე, შენ ჩემნარი გახდები და უფრო მეცაც შეძლებო, თუ შენ ვერ აღიქვა სამების დოგმას, ესე იგი სადარჩენი ხარ, წარმოგიდგენია? ქრისტე სანამოვი და იმ მდგომარეობაში დარჩენი ხარ და ეხლა შენ თუ ვხდელი ამ ამბიონიდან, ეუბნები და ადამიანებს შენ ასწავლი იმას და პირდაპირ გონებას უხშობ იმაში, რომ ჩვენ ვერ გავიგებთ სამების დოგმატი, რა არის ეს? უკვე მცდარია, მეგობრებო. ეხლა გადავიდეთ ახსნაზე. რას ნიშნავს სამების დოგმატი? მამა, ძე და სული წმინდა. ეხლა ამაზე ადვილად გასაგები მსოფლიოში არაფერი არ არსებობს, რა მე ესე ვფიქრობ. ბავშვი რო დაიბადება, იმანაც კი იცის, რას ნიშნავს სამების დოგმატი. ეხლა სამების დოგმატი რა არის? ან მართლმადიდებლების თვალსაზრისით, აი ხო მართლმადიდებლურ სექტაში, მე უკვე სექტად შევრაცხე ეგენი, მართლმადიდებლური ესეთი როგორც ქრისტიანი მართლმადიდებელი მე არ მინახავს ჯერ, მართალი გითხრათ. ხო და თავისთავად რა მართლმადიდებლობაში აწერენ, რა მართლმადიდებლობას აწერენ, მე ვერ ხვდები ამაში, რა. როდესაც შენ ადამიანს ადებილებ და ეუბნები, რომ შენ ვერ გაიგებს სამების არს, ესე იგი შენ გინდა, რომ ადამიანი ქრისტიანად მოაქციო, მაგრამ ეუბნები, იცი რა, ვერ გაიგებს სამების არს, მაგრამ მომენდე ბრმად. ეს არის მცდარი, მეგობრო, იმიტომ რომ რაც კი არსებობდა საიდუმლო, ქრისტემ გაგვიმხილა ყველაფერი და სამების დოგმატი კი არა და სამების არსი გაგვიმხილა ქრისტემ და რა ვერ ესმით ამ ხალხს ვერ ხვდები რა და გეუბნები, ქრისტე ამბობს მე ვარ მოვლენილი მამის მიერო, ხო? ესე იგი არსებობს მამა, არსებობს თვითონ ძე, რომელიც ეუბნება კაცობრიობას, ჩვენ გვეუბნება, მოვლენილი ვარ სულის მიერ, ღმერთის მიერ, სული წმინდის მეშვეობით. ესე იგი სამი რამ არსებობს. ეს არის მამა, მერე ძე და სული წმინდა, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ქრისტე არის ღმერთი და მამა. ქრისტე რომ ყოფილიყო ღმერთი და მამა, ხო? არიტყოდა, რომ მე მივდივარ მამის სასუფეველში. არიტყოდა იმას, რომ მე ვასრულებ მამის სიტყვას. არიტყოდა იმას, რომ ჩემს მამას უსმინეთ, ხო? არსებობს, ისინი თანასწორნი კი არიან, მეგობრებო, ან თანასწორები ვართ ჩვენ ყველანი, ვართ თანასწორი ღვთის წინაშე, რა. თანასწორები ვართ, ნებისმიერი მეფე, მოსამსახურე თუ ვინც გინდა დააყენე, ღვთის წინაშე არის თანასწორი. ასე არის ზეციურ იერარქიაშიც. ქრისტე გახდა შეძლო კაცობრივი ბუნებიდან ასულიყო ღვთაებრივ ბუნებაში და ამიტომ გახდა ის თანასწორი უფლისა და ეს იმას არნიშნავს, რომ როგორც აწერენ და გამორიცხავენ იმას, რომ აი ნახე პირდაპირ შეცდომაში, ცოდვაში გვაგდებენ, რატო იცით, მეგობრებო? მამას ართმევენ თავის უპირატესობას ძის მიერ, იმიტომ რომ ქრისტეს არასდროს არ უთქვია, რომ მე ვარ ღმერთიო, რა. და
ჩვენ დავაბრალეთ მას, რომ ქრისტე იძახდა მე ვარ ღმერთიო. დავაბრალეთ და პირდაპირ ცოდვაში გვაყენებენ ის ადამიანები, ვინც გეუბნება, რომ ქრისტე იყო ღმერთის თანასწორი. ღმერთი იყო ქრისტეო. ქრისტე კი არ იყო ღმერთი, მეგობრებო. ქრისტე იყო ღმერთის თანასწორი და ის იყო სულიწმინდისა და ღმერთის თანასწორი იყო ქრისტე, იმიტომ რომ მან შეძლო თავისი არსით მოღვაწეობით, რომ გამხდარიყო, განღმრთობილიყო, ხო? როგორც დაცემული კაცის ბუნებიდან ავიდა ღვთის ბუნებამდე. ამიტომ ჩვენ ვიხილავთ მამას თუ მოუსმენთ მას, მის გზებს თუ გავყვებით, აი იმ გზებით მხოლოდ ვიხილავთ მამას. და ქრისტე რო ამბობს, რომ მამასთან მივდივარო, მამა შემიცოდეო, მამა, მამაზე საუბრობს და დადგნენ ეს ისინი მართლმადიდებლები ჭყალებში, მართლმადიდებლები, ქრისტე არის მამაც და ქრისტე არის სულ, არაფერი მამა არ არის ქრისტე, შვილო, გეუბნება თავისი ნათელი გონებით, თავისი ენით. მე მივდივარ მამასთან. მე ჩემს სახლში მივდივარო, იმას კი არ იძახის, ჩემს შექმნილ სახლშიო. მამასთან მივდივარო, ესე იგი მამა ცალკე არსია. მამა არის დაუსაბამო და ქრისტეს დასაბამი აქვს, იმიტომ რომ მამამ შექმნა ქრისტე. მე შევქმენი ქრისტე ვარ, ამბობს, ხო? ღმერთი და რა ვერ გაიგო ამ მართლმადიდებლის გონება, მართლმადიდებლების გონებაში რატო არ შედის ეგეც, ვიცი, იმიტომ რომ მათ სურს დასჩენ ცოდვაში, მათ სურთ რომ იყვნენ წმინდა სამება იქნება, რა თქმა უნდა, წმინდა სამივე. მამაც ძეც და სული წმინდაც წმინდაა და ის არ ნიშნავს იმას, რომ სული წმინდაც ღმერთია და ქრისტეც ღმერთია. ყველაფერი ღმერთია პრინციპში. აი ახლა მე ამ ჰამაკზე რო ვზივარ, ესეც ღმერთია, მეც ღმერთი ვარ, ბალახიც ღმერთია, იმიტომ რომ ყველაფერში ღმერთია, ხვდებით? მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ როდესაც ქრისტე გვეუბნება ჩვენ, რომ მამასთან მივდივარ, ჩვენ მივაწეროთ ქრისტეს და დავწამოთ ცილი, რომ ქრისტე ამბობდა, რომ ის იყო ღმერთი. არ იყო ღმერთი, არასდროს არ უთქვავს ქრისტეს, რომ მე ღმერთი ვარო და მე მამა ვარო, არ უთქვავს ეს. და რატომ აწერთ, გამაგებინეთ, რატომ ახტებით ყველა იმ სიტყვას, რაც ქრისტემ დაგვიბარა, დაწყებული ზიარებიდან დამთავრებული ამ სამების დოგმატურ არსში ვერ ხვდები რა. ან ძალიან გიჭირთ ტვინში, ან კიდე სულიერად მაგრა გიჭირთ, იმიტომ რომ ვერ წოდებით აი ამ ქრისტეს სიტყვებს, ან კიდე ვაფშე მაგარი ბოროტები ხართ, იმიტომ რომ ყველანი გინდათ შეიყვანოთ შეცდომაში რა. აი ეს სამი რაღაც არსებობს. სხვა არაფერი არ არსებობს. ან ძალიან დებილი უნდა იყოს ადამიანი, ან უნდა იყოს სულიერად გაჭირებული, რომ ვერ ხვდება, და ან კიდე არის ბოროტი, რომ სპეციალურად ადგენს ისეთ რაღაცებს, რომელიც პირდაპირ ცოდვაში ამყოფებს კაცობრიობას. ვინც კი ქრისტეს გაიცნობს, პირდაპირ ეუბნებიან, რომ ქრისტე იყო ღმერთი. როცა ქრისტეს არასდროს არ უთქვას თავის თავზე, რომ მე ვარ მამა ღმერთიო. ჩემს მამაზე ილოცეთო, შვილო, ჩემზე კი არ ილოცეთო, ჩემს მამაზე ილოცეთო, მამაო ჩვენო, რომელიც არის ზეცაშიო და რა ვერ გაიგეთ, გავაგებინეთ ერთი? კაი. მარიო, მინდა ვუპასუხო, აგერ მისმენს და მინდა ვუპასუხო, რომ ერთ კითხვაში, კითხვა დამისში რა, რომ რითი მткиცდებაო, რომ ილია მეორე არის ცოდვაშიო. გეტყვი რა მარიო, ესე იგი ნახე, მე არავის ფაქტებით და არც სურათებით და არაფრით არ გადავწყვიტე მე მაკაცის პირდაპირ მხილება, პირდაპირ დავადეკი თავზე და მე გავიგე ვინ არის ეს კაცი რა, ჩემი გამოცდილებიდან. არავის ის მткиცებულებები არ მჭირდება, რომ ეგ არის აგენტი. ეგ აგენტი რო არის, იქ ვიყავი 12 საათი, ვიდექი მე საპატრიარქოსთან იმის ხვეწნა მუდარით, რომ პატრიარქს გადაეცით მეთქი რა, რომ აქ ვდგავარ, მისი ნათლოლის დედა ვარდქო რა. და საბოლოოდ დაამტკიცა, რომ არც ეს ნათლული არა, რა ფეხზე კიდია მაგას თავისი ნათლულები. ნებისმიერი სხვა რო ყოფილიყო, ჩემი შვილი არის ყველა მისი ნათლულის სახე რა, ესე გამოვიდა, იმიტომ რომ ნებისმიერი სხვა რო მისულიყო ნათლული და მოსდომოდა, რომ კაცისთვის გადაგეცა, უბრალოდ გადაგეცა, რა დგას, კარში დგას შენთან სტუმარი, არ ნებისმიერს ეგრე უზავდა რა, მარტო მე კი არა. მე იმაზე კი არა ვარ აღელვებული, რომ მე ვინა ვარ მე საერთოდ, ხო? უბრალოდ პირდაპირ მткиცებულებით დავინახე, რომ ეგ კაცი არის აგენტი და მაგაც არანაირი ადამიანი და ნათლული არ აინტერესებს ვაფშე.
მაგ ნათლიაობასაც იმიტომ აკეთებენ, რომ ეგ არის ჯადოქრობის ერთ-ერთი მიზეზი, რომ თელს ენერგიებს იღებენ ამ პატარა ბავშვებიდან და აცოცხლებენ ამ მიღრძოებულ კაცს, რომელსაც აბსოლუტურად არანაირი სიცოცხლის უნარიანობა აღარ გააჩნია, გეუბნებით სიტყვას პირსაც აღარ ამოძრავებს და მაინც სულს ინარჩუნებს. რატო იცით? რატო? ეშინია ჯოჯოხეთში ჩასვლის. Ყველა ხერხს ხმარობს, რაც კი გამოსდის აი ამ დედამიწაზე, იჯახიროს, იყოს, იმიტომ რომ მზეს მაინც დაინახავს. Მაგას იქ რომ წავა, თუ არ მოინანიებს ეგ პატარა კაცი, ხო? Თუ არ მოინანიებს თავის ცოდვებს, პირდაპირ სიბნელეში ამყოფებენ, სადაც არის სიკვდილი სიკვდილის მერე. Რომ მოკვდება, იმის მერეც კიდე მოკვდება. Აი ესეთი რაღაცებიც არსებობს, მეგობრებო, რა და გეუბნებით რა, ყველა ადამიანი, ვინც ლოცულობთ პატრიარქზე, თქვენი აბსოლუტურად სიცოცხლის ნახევარი ენერგია მისთვის მაგას. Და არაფრისთვის, რისთვის? საქართველოს მაინც ადგებოდეს რამეში. ან საქართველო მაინც კარგ მდგომარეობაში იყოს, იმიტომ რომ აი ხედავდეთ რომ კარგად არიან ხალხი, ბავშვები არ კვდებიან შიმშილით, მოხუცები არ კვდებიან შიმშილით, ეკლესიაში ვაჭრობა არ მიზი. ეგ მაინც იყოს რომ ვილოცოთ მაგის, რისთვის ლოცულობენ ხალხო? თვალები არა გა? საქართველოს შეხედეთ, ურიები დასხდნენ და დაგლიჯეს და წაგლიჯეს ყველაფერი საქართველოს. მთელი მიწები გაყიდულია და მთელი საქართველოს მოსახლეობა გარეთ არის გაყრილი, ხალხო. თქვენ აზრზე ხართ, ვისთვის ლოცულობთ? იქ მივედი ქართველი ქალი თავისი ნათლულის დედა, ნათლი თურთ და არ შემიშვა სახლში და მანქანები რუსული ნომრებით შედიოდნენ და გამოდიოდნენ. Ხედავთ თქვენ ვისთვის ლოცულობთ, მაგრამ ვერ ხედავთ, იმიტომ რომ თქვენ იცი რა გონიათ. Მე გგონი ვარ ვიღაცა აგენტი, ვინც ლაპარაკობს და ყველას ღმერთმა აი საკუთარ ტყავზე გამოგაცდევინოთ ყველა ნათლულის დედას ის, რაც მე გამოვცადე, მისწირო ვიდექი და რომ მივხვდირო ეს, რა ქვია, ეს ჩემ შვილს კი არ ნათლავს იმის გამო, რომ კარგი გაუკეთოს, არამედ ზუსტად იმის გამო, რომ თავისი ტრაკი აცოცხლოს, ის აღარც კი იღებს მიწა მაგის ტრაქს. ხო, ნუ მოკლედ ახლა გადავალ ხოლმე მაკა შე რომ დაგირახე. გავჩერდები, იმიტომ რომ არ არის რა კარგი ესეთ მდგომარეობაში ყოფნა. იცი რატო? აი ყურე, შეიძლება ჩემი მდგომარეობა ახლა ვერავინ ვერ გაიგოს. იმიტომ რომ ყველას ეპარება ეჭვი, ვინ არის ეს გოგო, რას ალაპარაკებენ, ვინ ალაპარაკებს, ვინ არის საერთო, ცაიდან გამოჩნდა, ხო? და მე გეტყვით რა, ღმერთმა მიმაგზავნა მე ჩემი შვილის ნათლიასთან აბსოლუტურად გულწრფელად, იმიტომ რომ მე არ ამგონია რომ ქრისტიანი ადამიანი წინასწარ რაღაცა გეგმებს უნდა აწყობდეს და ნათლიასთან მისასვლელად იმებში ტერმინებში უნდა წერდნენ, რომ აი ამ დღეს ეს მოვა და იმ დღეს ის. არა, მეგობრებო, ეგეთი რაღაცა ქრისტიანობაში არ მოსულა რა. ქრისტიანობა არის აბსოლუტურად თავისუფალი ყოველგვარი ტერმინებისა და იმების დაგეგმის გარეშე, გეგმირების გარეშეა ქრისტიანობა. და ამიტომ მე გეტყვით რა, ვისაც გონიათ ეჭვი გეპარებათ, რომ მე იმიტომ ვლაპარაკობ, რომ რაღაცა მინდა მის გავუფუჭო სახელი, ხო? რა სახელი უნდა გავუფუჭო? შეხედეთ საქართველოს უბრალოდ რა. საქართველოს შეხედეთ და მიხვდებით, ვინც არის პატრიარქი და რას აკეთებს პატრიარქი, მაგას მიხვდებით რა. ეკლესიაში ხო ვაჭრობა და მამონის მსახურება, ხალხი გასულია მთლიანად იქიდან დაჟე, იქიდან აქ აგზავნია, რომ ეკლესიები აუშენონ და ეს კიდე ნათლუსაც არ იღებს, ხვდები? ნებისმიერი სხვა რომ მივიდეს არ უშვებს, ექიმი მიდის არ უშვებს, ვიღაც მღვდელი მიდის არ უშვებს, აი თქვა ნებისმიერი მღვდელი, ვინც მივა არ უშვებს. არავის არ უშვებენ ხალხო, წარმოგიდგენია? და შენ მარიო მეკითხები რომ ისო, რა ქვია, რა იცი რომ აგენტიაო? და გაახილო თვალები, დაინახავ მე რას მეკითხები, მე რა უნდა დაგიმტკიცო? შენ თავად უნდა დაინახო რაც არის რეალობა, ხვდები? შეცდომილი ხარ თამარ, ღმერთმა დაგლოცოს და გაუკურთხოს თამარ, გონება გაგინათლდეს თამარ, ჩემგან საჩუქრად მიიღე შემდეგი ლოცვა, უფალი იესო ქრისტე აღმადგინე მე გონების. მარიო, ის მითხარი რაში ვარ შეცდენილი? ვიღაცა მამუკა მირეკავს ვიღაცა და აზიარა ვინ არის ყაფლა. ხოდა ესა მარიო, ერთი ის მითხარი, მე რაში ვარ შეცდენილი? Da mere ilotse chemtvis kargi.
კარგი ეგრე გავაკეთე, შენ არ ჭდება ჩემ ზელოცა. შენ თავისთვის ელოცე ჯერ და შენი იმ პატრიარქისთვის, ვინც დაგაჯერა, რომ აუ რა უნდა. ხო, მარიო, იცი რა, ქრისტემ გაგინათლოთ თქვენ გონება იმაში, რაც მე დავინახე რა. ისე თვალი აგიხილოთ, რაც მე ამიხილა თვალი და მეტი არაფერი არ მინდა. ხდები? Da, შეცდენილი რაშიც ვარ, თუ ვერ მეტყვი, ესე იგი არ ვარ შეცდენილი. Თუ ვერ მამხელ, ანუ ვერ მამხელ, ფაქტიურად ვერ მამხელ, რაში ვარ შეცდენილი, მაშინ შეცდენილად არ მიმაჩნია ჩემი თავი. Შენ თუ მე მამხელ, მაშინ შეიძლება დავიჯერო რაღაცა, რა? Და აშკარად ვერ მამხელ და ჩემზე იწყებ ლოცვას, შვილო. ღმერთმა დაგლოცოს ვიღაცა ხარ, მაგრამ გონებაც აგიხილოს თვალი და თქვენ რო ხართ შეცდენილი, აი შენ და შენაირები, ხო? შენ და შენაირებს თვალი აუხილოს. მე ვილოცებ თქვენთვის, კარგი, ეგრე გავაკეთოთ. ხო და ეხლა გავაგრძელოთ სამების დოგმაში. ესე იგი სამების დოგმაში, როცა ქრისტე მეუბნება პირდაპირ მე, თავისი რაც გადმოგვეცა, ხო წერილებით, რომ ჩემზე, როდესაც შეხვალ თქვენ ოთახში, ილოცეთ მამაო ჩვენო, რომელიც ახარ სათაშინა, ჩემს მამაზე, მიანიშნებს პირდაპირ ხაზგასმით ეუბნება რა. იცი რა მარიო, ნუგეშინია კი არა და შენი თავი ანუგეშე, იმიტომ რომ შენ რამ მდგომარეობაში ხარ ეხლა, ხო? მე ამ მდგომარეობაშიც ვიყავი, იმ მდგომარეობაშიც, ამ მდგომარეობაში შენ მდგომარეობაშიც ვიყავი. ამიტომ მე არაფრის არ მეშინია და რატომ აბრალებ რომ რამის მეშინია? ვერ ხვდები. პირდაპირ ცილისწამებ ეხლა რა და ცილისწამებაზე თუ გადავედით, ღმერთი ცოდვილებს არ უსმენს. ხო, არ უსმენს რა, რა შეისმენს იმ ადამიანებს, ვინც პირდაპირ შეცნობაში არიან და პირდაპირ ცილსწამებენ ქრისტეს, რომ ესე იგი ქრისტემ თქვა თურმე, რომ ის ყოფილა მამა ღმერთი. რანაირად ყოფილა მამა ღმერთი, ხალხო, გაამიხსენით რა. ქრისტე გეუბნებათ, რომ დაჟე ბოლო მისი სიტყვები არის, რომ მოვდივარ მამა შენთანო და ეხა ვერ გავიგე რა, მამა იყო თუ მამა თვითონ თუ იყო, სად მამასთან მიდიოდა, ხო? აი ამას თქვენ თუ ვერ იგებთ, ხო? თქვენ ვაფშე სიბნელეში ყოფილხართ საერთოდ ამ ცხოვრებაში, იმიტომ რომ თუ თქვენ იმას ვერ იგებთ ქრისტემ რაც დაგვიბარა, იმიტომ რომ ქრისტემ თვალნათლივ გვითხრა, შენ მიაღწევ ჩემს მდგომარეობას, თუ მოინდომებ. თქვენ არ ინდომებთ, იმიტომ რომ თქვენ გინდათ იმ მდგომარეობაში ჩარჩენა, რომ მე ვერ მესმის სამება რა არის და ესეც უნდა იყოს. ხვდები? არა, ვერცერთი მღვდელი ვერ ხსნის რას ბურტყუნებს თვითონ. იმიტომ რომ ვერ ახსნი იმას, რასაც თვითონ ცილსწამებენ ქრისტეს, ვერ ახსნიან იმას. ქრისტემ ჭეშმარიტება გვესაუბრა, ხო? თვითონ კიდე სულ სხვა რამის იძახიან და ქრისტეს აწერენ და ვერ ახსნიან, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჭეშმარიტებას არ საუბრობენ. ვინც ჭეშმარიტებას არ საუბრობს, ის ვერ ხსნის თავის. აი როგორც ახლა მარიო, ვერ მეუბნება რაში ვარ მე შემცდარი და აბსოლუტურად არ იცის კაცმა რაში ვარ შემცდარი, კაცმა თუ ქალმა, ვერ მეუბნება. Da, mă ubnem și am să vilot, e vechi ce rare. Tavis dimas gamusarčens ro poulobrom, modi șenze vilot, e isa me argetui. Hoșe hohar competenturi. Da, cere, geubne mirași uarmet, kișem să da verțer, dar la competenția smanahev, șen mai interesem. Șeni competenția, da, manahe, da, mere, ce competenția zei la parage, ho? ისმეთ ყოლაბაში შენ თვითონ მითხარი, აი აგერ გეუბნები, გელოდები, დაწერე ხო ხარ შენ აქ და მეც ვარ აქ. ხო და შენ მითხარი ხა, აი რაში ვარ შემცდარი? დამიწერე სიტყვა სიტყვით, დაგელოდები სანამ არ დაწერ. მითხარი თუ წერ, თუ წერ მითხარი და დაგელოდები სანამ შენ იმ ტექსტს არ ჩამოწერ. მაგას ხო დრო სჭირდება ტექსტის დაწერას. თუ კიდე დაგამატებ და აგერ აი დაგპატიჟებ და ისე გავაკეთოთ რა. გამომიგზავნე და ვისაუბროთ. ვისაუბროთ წერა თუ გეზარება, ვისაუბროთ, მოდი. აი ესე დავამატოთ, მარიო. თამარ საწყენად არ მითქვამს, არ ხარ კომპეტენტური და სწორედ აქ ხარ შეძნებში. ხო და შენ დამიმტკიცე მეთქი, შვილო, გეუბნები. თუ კომპეტენტური ხარ ჩემზე, უკეთესად დამიმტკიცე, რომ ეგრე არ არის, რასაც ვამბობ. და დავიჯერებ, რომ არ ვარ კომპეტენტური, კარგი? გამომიგზავნე მოწევა. რატო არ მიგზავნე? დამატების მოწევა, გამომიგზავნე.
არ მიგზავნი, იმიტომ გეშინია, იმიტომ კომპეტენტურიც არ ხარ, გამოჩენისაც გეშინია და წარმოგიდგენი არა რა მდგომარეობაში მარტო ვიღაცა ხარ. აი მართლაც არ ვამბობ, უბრალოდ შენ გეუბნები რომ არ ხარ კომპეტენტური შენ საკითხში, როცა მეუბნები რომ თამარ არ ხარ კომპეტენტურიო. მაშინ და გითხრას კაცმა, რაში არ ხარ კომპეტენტური? Chen tu me meubnebi rom samebis do anu rashi aro ar imashi rom Ilia meores movanatli ne shvili ki imagashi aro ar kompetenturi namdivlat tsinastar unda gamego tsinastar unda gamego ro ekatsi vinc aris ra martla vis vanatlinebdi baus ai magashi getakhvebi ro namdivlat aro ar kompetenturi salami levan rog khar oda chero ai ese akhsnebshi var da გაგებინებაში რას ნიშნავს სამება? როგორ უნდა გაიგოს ადამიანმა რას ნიშნავს სამება? რასაც გეუბნება ქრისტე და არა ვიღაცა სხვები, რომლებიც მერე აკეთებენ და მერე აბრალებენ ქრისტეს ცილს სამებენ იმაში, რომ ისო რა ქვია, ქრისტემ თურმე თქვა, რომ მამა ღმერთია თვითონ რა. წარმოიდგინე, რისთვისაც აცვეს, რისთვისაც აცვეს, რომ მეფე ხარო, არ უთქვავს კაცს მეფე ვარო და დასწამეს ცილი, რომ მეფე ხარო, ვითომ ღვთისშვილი ხარო, ხვდები? და აი ეს ამაზე დიდი უსამართლობა რა უნდა იყოს, რომ კაიაფას ტვინში რო ჩამახედა ერთი ღმერთმა, ნუ ჩამახედოს იმის ტვინში. და ამიტომ გაგიჟდა ეს კაიაფა, პირდაპირ გაგიჟდა და ჯვარს აცვა, იმიტომ რომ ქრისტე იყო თავმდაბალი და პირდაპირ ხალხში პოპულარობით სარგებლობდა რა. და ვერ აიტანა ეს კაიაფა სულმა, როგორც ეხლა ვერ იტანენ მათი მამები და მათი მავლები. ხო, ეხლა შენ აგვიხსენი ლევან. მე გამოგიგზავნე პირადში, თუ წაიკითხავ გერმანულად უკეთესი იქნება. ეტულიანეზე, ხო? კი. მე როგორ თარგმნეს ქართულად, მე წავიკითხავ მამისა და შვილის ურთიერთობაზე და ერთიანობაზე. წავიკითხე და მაგიტომ ლაპარაკობ, თორე არა, ეხლა თუ შეგეძლო გერმანულად წაიკითხო, იმიტომ რომ არიან ეს სხვა ადამიანები, თუ ცხოველებიც ისმენენ. მოიცი, სად გამომიგზავნე ხა ფეისბუქში? პირადში, ეხლა რომ არ წაშლის, ეხლა რომ გადავიდა მე ფეისბუქზე პირადში. აკაც არის, აკაც მოგწერი მესჯებში. აბა მოდი. მაღლა? ო, მაღლა დასკვნა. კიდე მომწერე, ეხლა სანამ მაღლა არ მიჩენს, ნახე. აი არ ხო. დაჰია ისმენ ეთ Entweder Vater oder Sohn und so wenig Tag und Nacht dasselbe sind. So wenig Vater und Sohn, so dass sie also beiden einer wäre und jeder von beiden. Jeder von beiden beides wie die jetzigen so äußerst unverständigen Monarchien. Leon, ich sehe da, ich schenke Ukana Pony, ich ist Tetri da, wer hat da Tetri, na, das ist Tetri, se, an, hoves, schäutschlit, me, maglaru, avid, magram, rogor. Ai, ma, dabla, chamus, dabla, schenke Pijaki, ara, ist Tetri da, ai, egre. ესე იგი, მოდი განვიხილოთ ახლა, კომპეტენტი არ ხარ რომ მეუბნება, მოდი ერთულენეს ტექსტი განვიხილოთ, რას ამბობს სამებაზე და ვეთანხმები რა მაგ ადამიანს, იმიტომ რომ რაც წავიკითხე ის მისაღები იყო ჩემთვის. ესე იგი, დაიე ხო, გადავთარგმნი პირდაპირ. მე ჩემ ბულ ვერსიას გავგეტყვი მე. ხო. დაიე ისმან ენფედა ფატა ორა ზონ. მაგის წინ რა წერია? დაიე, ანუ საიდანღაც გადმონაშთი არის იმ ნაწერის, რომელიც დაჰია რაღაცას ხსნიდა და ამიტომ არისო მამაო და რა იმას ხსნიდა, რომ მამა განსხვავდება ძისგან, აი მაღაზე ქონდა საუბარი მეორე თავზე. ქონდა და ამიტომ არისო მამა და ძე სხვადასხვაო, უნდა ვენიქ თაგუ ნახდა ზელვე ზინდ, როგორც დღე და ღამე არისო ერთი და იგივე, ისე არიან მამა და შვილი ერთი და იგივე, მამა და ძე ერთი და იგივე. So wenig Vater und Sohn, so dass sie also beide eine wäre und jetzt von beiden beides, wie die jetzigen so äußerst unverständigen Monarchien lehren. Როგორც ეხლანდელი მონარქიანები საუბრობენო, ესე არ არისო რა, მამა და ძეოს განსხვავდებაო ერთმანეთისგან, როგორც დღე და ღამეო. Ehats ich Saiba, drücken sie es aus, zum Sohne gemacht. Anu, Saiba drückt
გზის აოს უმძოვნე გმახთ, ესე იგი, ძედ გახადეს მამაო, მაგრამ ნუ მახთ აბადე ფათა დენ ზონ, უნდა ზონ მახთე ფათა, მაგრამ მამა ქმნის ძესო და ძე ქმნის მამასო, მაგრამ უნდა ზიდე Der eine durch den anderen werden, so können sie es durchaus nicht aus sich selbst werden und der Vater, wo wenig sich selber zum Sohne machen. Da Radgan erti, erti meores kniso, erti da igibe wer gachtebiano, wird ze gachteba mama oder wird mama gachteba zeo. Choda, als der Sohn sich zum Vater, eine Einrichtung, die Gott selber aufgestellt hat, muss er auch selber beobachten. Es ist Rats Ramats Ram Scheknau. Und da konnte es Dagurobi Sunario, Masse Dagurobi Sunario, Anu Erzide Gewergachtebian, ra. Haben Sie aber etwas anders als sein, zum Beispiel ein Ehemann zu sein, muss ich eine Frau haben. Magalda, Mokas Adarebs, ra. Magalda Drobiko, me, Kmario und am Kraut des Zolio. Aber nicht selber meine Frau sein. Magram Metwitonki Arundaviro Zolio. Ebenso um Vater, um sein, habe ich einen Sohn. Da Mama ro viro unam kaudeso zeo. Bin aber nicht selber mein Sohn. Magram ze me tuiton kiarwaro, anu me kiarunda viro. Habe ich einen Sohn, bin aber nicht selber mein Sohn. Und Sohn zu sein, habe ich einen Vater. Da rodisatze me zewaro, ma kauso mamao. Da Mama che mi kiarwaro. Bin ich aber selber mein Vater. Denn wenn ich das habe, was mich zu etwas macht, so werde ich es sein. Tu me ragazam, varo ratz me ragazes, viratzam shemkmnao, maschin, is shemkmneliaro aroch, debi. Was mich zu etwas macht, so werde ich es sein, Vater, wenn ich einen Sohn habe und Sohn, wenn einen Vater habe. Wenn ich aber einen Sohn Genannten bin, Rogurz Meo, einen von den Genannten bin, so habe ich das nicht, was ich selber bin, kein Vater, da ich selber Vater bin. Es ist so, dass es so der Bulli war, einmal galt das Mama, to, Maschin, me Mama war, da arat Zeo, choda, da ich selber Sohn bin, da tu, წოდებული ვარო, ესე იგი ძე ვარ და არა მამაო, რა. Ebenso sie aber als ich das einen von dieselben Dingen haben und das anderen sein muss, ebenso wenig werde ich, wenn ich beides bin, das andere sein, dass ich das einen nicht habe. Es ist gerade nachher, als ich das einen von diesen Dingen habe, tu igive varo rats mama o mashin is veru iknebio rats magalitad ze kho anu sva ragatad tsodebulat ekha she ro utsodo magalitad balakhs aris kheo khe ver ikneba balakhi da balakhi ver ikneba khe imitoro balakhi ari balakhi ekha shedareba sheba ar iqos tsori magram daakhlobit egiti is aks moqonin radaze tsodebas moganichebeno is tsodeba im tsodebit unda iqo da ara sva tsodebit da radats me shemkhnes va vits me shemkhnao radats shemkhnao kho shurat me shemkhnao me ver gaqvebi is vits shemkhmeni sakutari tavio ra den wen ich selber als sohn bin da ich auch vater bin so habe ich keinen sohn tu me ese tu me mama varo da ძეც ვარო. შვილი ვერ მეყოლებაო რა და ანუ so habe ich keinen Sohn. Tu me mama varo. Ese gi so habe ich keinen Sohn, sondern bin es tu me mama varo. Ese gi შვილი ძე კი არ მყავსო. Arame თვითონ ვარ მამაო. Wenn ich aber weil selber mein Sohn keinen Sohn habe. Wie kann ich das Vater sein? Gesmis tu metwiton is ze mevaro vins sats ambobeno ra, mashin mama rogor viknebi, ukhtebi, anu tu me zets var da romats. Monarkiali patripasianizmebi, romlemas tkves ro mamam sakutari tavi zedaktsiao. Khoda mashin sakutari tavi zedaktsios. Mashin ese gi verts mama gamodis da verts ze, imtoro tu zes mama ara qavs mam როგორ გაჩნდა, ხო? და თუ მამას ძე არ ყავს, მაშინ მამად რატო უწოდებ, ხო? ხდები? ანუ სამების დოგმატი არის გეონები რა, სატანური რა, ეგ არასწორია. ღმერთი სამო ბარსეოს, მაგრამ არა ისე როგორც ესენი ლაპარაკობენ, სამპირუანი, ერთი ღმერთი, სამბუნეოვანი რაღაცა სისულელები. სამად დაყვეს ღმერთი სამი თავი ამოუყვანეს რა, ერთ
ერთ აი ტაროზე. წავიკითხოთ, გავაგრძელოთ რა ის ბოლომდე. Ich bin also nicht Sohn da ich keinen Vater habe. ესე იგი, მე არ ვარ ძეო, იმიტომ რომ мама არ მყავსო. Was mich erst zum Sohn machen würde, რაც ძედ გადამაქცევდაო мама რომ მყავდესო რა. Wenn aber ich dieselbe Person, die ich Sohn bin, Vater bin, so wenig aber, weil selber mein Vater keinen Vater habe, wie kann ich da Sohn sein? Ანუ თუ ხო რა რაც ვთქვით ახლა რა თუ მე თვითონ мама ვარო როგორ ვარ ძეო და თუ ძე ვარო мама როგორ ვიქნებიო მაშინ ხო უნდა მყავდესო მეო мамаო რო ძედ ვიწოდო რა ძე ვიყო ich muss ja ein Vater haben um Sohn zu sein ich bin also nicht Vater da ich keinen Sohn habe was mich erst zum Vater machen würde da აგმორჩა რა და იგივეს მე იმეორებ ხომ გავიკითხოთ ჩვენ თარგმანს მე როგორ თარგმნით ეგა და ხო მე შევადაროთ რა მამას არ შეუძლია საკუთარი თავი გახადოს თავისი შვილი ისევე როგორც ძემ გახადოს საკუთარი თავი თავისი мама და აკურთხეთ ინსტიტუციას რომელიც თავად ღმერთმა შექმნა მამას უნდა ყავდეს ვაჟი რომ мама იყოს და ვაჟს უნდა და ვაჟს რომ ყავდეს мама რომ ვაჟი ერქვას უბრალოდ ნახე მამას უნდა ყავდეს ვაჟი რომ мама ეწოდოს мама გახდეს ანუ იყოს мама და ვაჟს რომ ყავდეს мама რომ ვაჟი ერქვას თუმცა ერთი აქ კონდეს და სხვა არ მიიყო მაგალითად ქმარი ვერ გახდები თუ არ მეყოლება ცოლი ქმარი ვერ გახდები თუ არ მეყოლება ცოლი მაგრამ თვითონ მე ვერასოდეს ვერ ვიქნები ჩემი ცოლი ასევე მე რომ мама ვიყო უნდა მყავდეს ვაჟი არა არა ქმარი ვერ გახდები არა მე თუ მინდა გავიგო რას ნიშნავსო მოიცა კიდე და ვერ გახდები არ წერია მან წერია თუ მინდა ვიცოდე რა არის ქმრობაო მაშინ უნდა მყავდეს ცოლიო რა და თუ ცოლია ცოლი კი არ უნდა ვიყო თვითონო ხდები ხო იგივე ვარიანტია რა ქმარი როგორ იგივე გახდები ვარიანტია მაგრამ განსხვავება არის და ეს განსხვავება ანუ ქმარი ვერ გახდები თუ არ გყავს ცოლი ხო ტექსტთან ახლოს უნდა იყოს ნახე გავაგრძელებ ხო ასევე მე რომ мама ვიყო უნდა მყავდეს ვაჟი მე რომ мама მერქვას მაგრამ მე ვერასოდეს ვიქნები საკუთარი თავის შვილი ანუ მე თვითონ ვერ ვიქნები გამა ჩემი შვილი მე ვერ ვიქნები და იმისათვის რომ ვაჟი ვიყო ანუ მე რომ ვიყო შვილი და ვაჟი მერქვას ხო მე უნდა მყავდეს мама ანუ მამა ღმერთს мама ყავს იმიტომ დაუსვი მე კითხვა რა мама ღმერთს არავინ არ ახავს შეუქმნელია უსაწყისოა ძე სამიეცა დასაწყისი და დასასრული ანუ მე ვარ არენ და ხოლმე მაგას ნიშნავს აი ეს არის ყველაზე ძლიერი ახსნა ლევანი რომ მამას არ აქვს დასაბამი და არც დასასრული და ძეს ხო და ეგ დასაბამი აქვს მამის საშალის ბიბლიიდან გამიგე რომ გაიგივეს გონება თუ გქონა მიხვდე კაცო შენ ხო უნდა მიხვდე გონება თუ გაქვს ადამიანს გონება სატანის გონება სატანის გონება ვდგები, ეგ გონება დაუბნელა და დაამახინჯა და ერესიდან წვალებლობა შემოიტანა სამობის ერთიანობაში. ეხლა გავაგზავნებ, რატომ არ არის სამება ღმერთი? და იმისათვის რომ ვაჟი ვიყო, მე უნდა მყავდეს мама. შეუძლებელია მე თვითონ ვიყო мама ჩემი. აი დაუფიქრე, იმისათვის რომ მე ვიყო ვაჟი, უნდა მყავდეს აუცილებლად мама. შეუძლებელია მე თვითონ ვიყო мама ჩემი, თუ მე ვაჟი ვარ. საკუთარი თავის мама მე ვარ, მე ჩემი თავი შევქმენი? არა, ხო? იმისათვის რომ მე мама გავხდე, უნდა მყავდეს შვილი, რადგან ის, ვინც მე შვილად მაქცევს, ვერასოდეს გავხდები ის, ვინც მე შვილად მაქცია. ხო, იგივე იყო დიახლები. ხო, ეგ არის, ეგა. მე ვერასოდეს ვერ გავხდები мама, თუ იმან მე შვილად მაქცია, ანუ ის, ვინც შვილად მაქცევს, მე ვერ გავხდები ის, ვინც შვილად მაქცია. ასე რომ ლევან, მე ერთი რაღაც მესმის, ხო, ქრისტეს მიერ ხო ვიცით ვინ არის мама, ხო? თუ мама არის, ქრისტეს მე რა ახსნათ რა. მე რეალურად. ასე რომ თუ ორივე ერთი ვიქნებით, მეც და мамаც და ეს мама და ძე ერთი და ერთი პიროვნება, მაშინ ვერ ვიქნებით ერთი, რადგან მეორეს არ ავფლობ. რადგან თუ მე თვითონ უნდა ვიყო ჩემი შვილი, ანუ мама ძე უნდა ვიყო, რომელიც ასევე мама ვარ, ახლა აღარ მყავს უკვე ვაჟი, როდესაც ვამბობ, რომ მე ვარ мама. რადგან ჩემი შვილი ვარ. თუ ჩემი შვილი ვარ, მეკარგება მამობის უფლება, მე არავისი мама არ ვარ. რადგან მე თვითონა ვარ შვილი. და თუ მე თვითონ ვარ შვილი, ვისი мама ვარ? კითხოს ავსვამ რა. საკუთარი თავის мама, მაგრამ იმის გამო რომ ვაჟი არ მყავს, რადგან მე ჩემი შვილი თვითონ ვარ, როგორ ვიყო მე мама, ვისი мама ვიყო? რადგან მე უნდა მყავდეს ვაჟი, რათა ვიყო мама. ამიტომ მე არ ვარ შვილი. ხო, მაგას გადავედი კიდე რა ხდები, ხო? ერთუთი. ამიტომ მე არ ვარ შვილი, რადგან არ მყავს мама.
ხედავ? ანუ მამა ღმერთი იმიტომ არ არის ძე, რომ მას არ აყავს მამა, ვერ რომელიც არ შობშვი. რჩება ძე, რომელიც არ მყავს მამა, რომელსაც არ ანალოგიურად, ყავს მამა, ხო? თუ მე თვითონ ვარ მამაჩემი, ძე, თუ თვითონა ვარ მამაჩემი, რომელიც ასევე შვილი ვარ მამაჩემის, მამა აღარ ამყავს, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ მამა. ხვდები? ხდები ძე, ხო, ხო, მაშინ მამა ხდები და აღარ ვარ ძე. ხო, ეგრეა, მე თვითონ ვარ ეხლა მამაჩემი. თუ მამა არ მყავს, ეს დავამსრულებ და მანე მორჩებ. თუ მამა არ მყავს, რადგან მე ვარ ჩემი მამა, როგორ ვიყო შვილი, როგორ მეწოდო შვილი? თუ მე ვარ თვითონ ჩემი თავის მამა და მე არ მყავს მამა, მაგრამ რადგან მე ვარ ჩემი მამა, როგორ ვიყო შვილი, ვისი შვილი ვარ? რადგან მე უნდა მყავდეს მამა, რათა ვიყო შვილი? მაშინ სადამე მე არ შემიძლია ვიყო მამა, რადგან არ მყავს ვაჟი, რომელიც მამას ქმნის. ხედავ, ანუ მე არ შემიძლია ვიყო მამა, რადგან არ მყავს ვაჟი, რომელიც მამას ქმნის. ანუ ხო, ძეს ანუ მამის შექმნა არ შეუძლია. ძე, ანუ რატო არ ქმნის? აბა ეკითხავ ახლა, ცისა რატომ არ საინტერესოა ქმნის ეს პრობლემა. ძე მამას? არ ყავს ეს არის ვაჟი, ტერტულიანეს რომელიც მამას ნაშრომი ქმნის. მათ შექმნა მეათე თავი. აი ეს მითხავს ხო და რომ დავამუშავოთ მერე რა. ხო, მოიცა, ერთი წუთი ახლა ამას გავცე, მარიოს გავცე პასუხს. მე მეუბნება რაღაც ახსნა აქ. სვენია სიტყვა დამდაბლებისა. მატერიალისტური უხეში თვალ თახედიდან ვერ ჩავწვის სულიერებას, მოიცავს. რომელი სულიერება? იუენ თვალებში არ გაქვს თვალებში ქვიშა. შო, მოიცა ერთი წუთი აქ მაღლა დაწერა მარიო. სამება ქრისტიანული ღვთისმეტყველების უმთავრესი დოგმატი, რომელიც მიხედვითაც ღმერთი ერთი თავისი არსებით, მაგრამ სამგვაროვანია, სამპიროვანი, სამბუნებიანი. იცი რა არის? ბატერია ეგ, რომ თქვა კაცო. სამპიროვნები კი არა, სამი კი არა, ღმერთი ყველაფერშია და ულევპირიანი, ანუ ულევს სახლია. ანუ რა გამოდის, თამარ, ეს წუთი რა გამოდის, რომ ამა ღმერთი ძის გარეშე არ არსებობს? მაგას ამბობ. ხო, ნუ ამახსნით ეგრე გამოდის, იმიტომ რომ სამრებლობა ჩაოლებრივი და კრეხელობა მეტი არ არის. მოიცა, პიროვანი შეიძლება ღმერთმა ღმერთს ბევრი სახე ქონდეს, კაც ღმერთისა ყველაფერი ღმერთი შექმნილია, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ ყველაფერი ო мама ძე გახდაო რა. და ღმერთ ყველაფერი სამბუნებოვანი კი არა, შვილო. ღმერთს იცი რამდენი ბუნება აქვს? აბსოლუტურად ვერ დაითვლი იმდენი ბუნება აქვს, რა შუაში სამბუნებოვანი. კაი, მრავალსახოვანია ღმერთი და კაი, თქვა სამბუნებოვანია. ღმერთი თამა ლოგოსის სიტყვა. თამა არ არის ეგრე, ვინ გითხრა ლოგოსის სიტყვა? პირველად იყო სიტყვა, გეუბნება ადამიანი. პირველად იყო სიტყვა. დაუშვა და ღმერთი სამპიროვანი არის, ხო? კაი, მაშინ როგორ ახსნით იესოს სიტყვებს? და ისინიც ერთი იყვნენ, როგორც მე და შენ ვართ ერთი მამა. როგორ არ ჩვენ სამების რომელი ჰიპოსტასი ხდებით მაგით? მაგ ერთიანობაში რომ შევდივართ. ხო, თუ ღმერთი მარტო იესო არ და სხვა არ არის. ამ სამყაროს შემქმნელები ხდები. აბსურდია, თანასწორობა ირღვევა რა. ჯერ ერთი ფსალმუნიდან 2:7 რო წერია დღეს ხრობეში, დღეს სიტყვა ნიშნავს მარადიულობას. რას ნიშნავს მამა? ძის გარეშე არ არსებობს, ოდესაც მამამ შექმნა ძე, დღეს ხრობეო წერია და შობილზე როგორ ვიძახით, რომ ის მარადიულად ხრობილია და მამასთან ერთად ყოველთვის იყო და მამა მის გარეშე არაფერს ქმნიდა. საწერია რომ არაფერს ქმნიდა. საწერია. მაგრამ ლევან, ესე თუ ვიმსჯელებთ, რატომაც არ შეიძლება ქრისტე თუ გვეუბნება, რომ ჩვენ შეგვიძლია გავხდეთ შემქმნელები, ანუ შემოქმედები, ესე იგი ჩვენ ყოფილვართ ამ დედამიწის დასაბამები და შეგვიძლია, ესე ყველანი ყოფილვართ, ყველანი გავერთიანდებით ერთში ქრისტეში და ყველანი ყოფილვართ ამ დედამიწის შემოქმედები. და ღმერთი თურმე აღარ არსებობს, მაშინ ხდები? ანუ ეგრე გამოდის. ო, როგორც ის ამობენ ხა, мама ძე გახდაო, мама თუ ძე გახდა, ესე იგი ანუ мама არ ყოფილა мама, იმიტომ რომ ან საკუთარი თავი ძე გახდა, თუ ვერ გავიგე რასასწავლიან ესენი. ანუ мама თუ ძის გარეშე არ არსებობს, ესე იგი мамას არაფერს. ხო, რო ჩაყვედა, ჩაყვა ბოლოს მანდამდე მიდიხარო, ღმერთი ბათუნა, ანუ ვერ გავიგე რა. ვინც ძეს მიიჩნევს იმად, რადაც არ არის, ხო? ანუ ძეს უყურებს არამხოლოდ ძეს, არამედ мамას, мама დაღიქავს იმისთვის, იმას ძე არ ყავს და არ აქვს სიცოცხლე საკუთარ თავში. მამასაოს ტერტულიანიც რა. როგორ შეიძლება ძეს უყურო როგორც мама ჩემს, არა? ის ჩემი мама კი არა, ის არის ღმერთის ცოცხალი, ღმერთის ძე და რანაირად არის мама იგივე, ათი ამისანი იგივე. ძე, რომელმაც შეითვისა ღმერთის ბუნებოვანი გახდა, ანუ ღმერთის ბუნება შეითვისა და ღმერთის ბუნება გვანახა ჩვენ. აი, ესე ქრისტე როგორ გვიწოდებს ძმებს, თუ კი ის ღმერთია და მეორე ჰიპოსტაზია როგორ გახდა? ეგ არ უნდათ რომ გაიგონ, გესმის? ხალხმა რომ მე გაიგოს, გახდება ქრისტესნიერი და ეუბნებიან შენ ვერ გახდებიო ქრისტესნიორი, პირდაპირ მაგას ეუბნებიან ადამიანებს. არა, მაშინ ამა არის რა არის? ეფესელების ჩემნაერია და შემადარე შენ პირველ ეფესელების პირველი თავის 25 მუხლი რა არის? და ეგ ღმერთმაო უფალი ისმის
ჩემი ხარ. კი. ეფესელების 1:27 რა წერია? მე გამუდმებით ლოლოცულობო ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ღმერთმა და მამამ მოგცეთ გამოცხადების და სიბრძნისული მის შესაცნობად. არ უთქვია უფალ იესო ქრისტე მოგცეთ, არა. უფალ იესო ქრისტეს ღმერთმა და მამამ. ერთად ეჭეშმარიტ ღმერთთან და მამასთან. გეუბნები, თუ კი ჩვენ ამ ცნობიერებაში დარჩებით, რასაც ახლა მართლმადიდებლური ეკლესია ასწავლის, ესე იგი ჩვენ ყველანაირი გზა გვეჭრება. მართლმადიდებლობა არ ასწავლის მაგას, მაგას ასწავლის უძალებია. არა, ქრისტიანობა არ ასწავლის, ესენი დაიქონთ უნდათ მართლმადიდებლები, მაგრამ ქრისტიანობა მაგას არ ასწავლის რა, იმიტომ რომ ახლა გეუბნები და ასწავლის იმას, რომ мама ვერ შე мама ყოფობ ძის უწინარეს, აი ამას ასწავლი და მართლმადიდებლობა. ხო და мама ყოფობ ძის უწინარეს, мама ხმნიდა იმას, რაც მანამდე არ იყო. ანუ ძეც მამის შექმნილი არის, ამას ამოს გვდენი ლუკიანის ამოსათელი. რა ვიცი, მაგრამ შენ წაიკითხე ეკლესიის ისტორია და თქვენ წაიკითხეთ ბიბლია. მე ძალიან კარგად ამაკ 20 წელი მაგ იმეებში მირგვია თავი ყოველთვის და ვიკვლევ და ვსწავლობ. 213 წელი დაიწერა ეს ტრაქტატი, რომელიც გააქრეთ კათედრიდან. სატანის დედა თქვენ და მასონები. მარიო მარიოს მინდა ვუთხრა რა. როდესაც ჩვენ ბიბლიაში ვკითხულობთ რა, რომ პირველად იყო სიტყვაო, სიტყვა თუ იყო პირველად, ესე იგი ღმერთი ყოფილა სიტყვა? ხო, გამიგვი. მეორე მუხლი რა არის? მეორე მუხლი. მან რა წერია? თავდაპირველად იყო ღმერთთან. თუ ღმერთი თვითონ იყო, რომელ ღმერთთან იყო? ანუ ეხა უყურეთ, ჩვენ თუ მიგყვეთ. ყოველთი დამაღლებული იესო ქრისტე უკვე ზეცაში რომ მასახურობს, მამა ღმერთ წაზაში, რას უწოდებს საკუთარ ღმერთსა და მამას? ვის უწოდებს ღმერთს? თავის თავს. რა თქმა უნდა, მამას. მამის წაზაში თვითონ არის ღმერთი და როგორ უწოდებს მამას? ანუ ნახე რა ურთიერთ გამოურიცხავ რაღაცებს საუბრობენო. ესე იგი ღმერთს თუ უნდოდა, ხო? რაღაცის შეცდები და გეოლები ასე რომ გამოიყვანო და წაუკიდო ცეცხლი. ბენზინი უნდა მიასხა და სპიჩკა უნდა მიაგდო. აი გენერალი ისე. აი და მაგათი დაწვა, მაგრამ მაგათი გონს მოყვანა გვინდა ჩვენ, იმიტომ რომ ნახე მაგათ ეგენი რას ამბობენ, იცი რომ ესე იგი თუ ღმერთს რამის შეცვლა სურდა, ძედ გარდასახვაში რო არ მოევლინა თავისთავად, ისე ვერ შეცვლიდა რა. აი ეს რაღაცა. ეს ისე წარმოედგინე, ძის შემქმნელი მამა ღმერთი როგორ უნდა იყოს ძის გარეშე არარსებული, თუ კი ძე შექმნა, ხო? ფაქტიურად მამა ძე გაუთანასწორეს მამას და იგივე გახადეს რას მამა. და ეს არის მო უდიდესი დანაშაული სულწმინდის გმობა და მიუტევებელი შეცდომა. იესოს მამასთან გაიგივა. თავად იესო არ მოგდება. ნიანად აბსოლუტურად შეცდომაში არიან და ეს ხალხი კიდე ვერ ხვდება რაშია საქმე. რა, რასაც ასწავლიან, მაგას ასწავლიან, იმიტომ რომ ეუბნებიან ქრისტეს ადარებ თავს, ქრისტეს ადრით შენ თავს. როგორ თუ არ ვადრი ბიჭო, ქრისტე მეუბნება თვითონ რომ ჩემნაირი გახდიო და აბა ვის შევადარო თავი მე იმას ბალახს. აი თამარ, ერთი კითხვა შემა გუშინწი ველაპარაკე ერთ პროტესტანტს. ოლეგას მიმდევარი არის ქუთაისში თუ სადღაც და ეგეთი კითხვა დამისვა რა, ღმერთს არ შეუძლია რომ ძე გახდეს. ხო, ყველაფრი შემძლებელიაო. აი მე თქვა და ღმერთს შეუძლია რომ ძე გახდა და შენ ესე წამს რომ мама ღმერთი მოვიდა ძის ხეულში და თვითონ იყო мама, ხო? აი დაუშვათ ეგრეა. უდაბნოში ეშმაკს დაავიწყდა რომ мама ღმერთს ძიდა. დაუცხა ეტყობა ეშმაკს რომ мама ღმერთი გამოსადა რა. აი ამათ პატო. არა, ვერ დაინახა ისა ეშმაკი ბრმა იყო. მოიცით ერთი წუთი. მარიო წერს ქვეკაი ხალხო ჯერ წაიკითხეთ ბოლომდე და სწორედ და მერე იდავეთ. რა წავიკითხოთ მარიო ბოლომდე და სწორედ? გასაგებია წავიკითხეთ. დამდაბლებული და მატერიალისტური უხეში თვალსაჩინიდან ვერ ჩასწდებით სულიერებას. ეხლა უყურე მარიო. მაშინ როგორ არის ჩასწობადი ღმერთი? როგორ არის იესო ქრისტე რო? ხო, მამაჩემს. ხო და ბიჭო, მატერიალისტურ ბუნებაში თუ არ ჩამოვიდო და ძეს გამოაგზავნი და ისე თუ არ გავიგებდით, ხო? ვერ გახდებითო, ვერ იხილავთ ღმერთსო და შენ თუ პირდაპირ ეგრე სულიერებაში გინდა ახტომა, ეგრე არ გამოგივა რა. ჯერ ბუნებრივი მატერიალური და უნდა გაიცნო ღმერთი რა არის და მე უნდა გაიგო რა არის ღმერთი და ეხა შენ თუ იმას გამორიცხავ, რომ ქრისტე გვეუბნება ჩვენ, მე ვარ მამის ძე და არა თვითონ мама, მაშინ პირდაპირ სულიერებაში ახტობა არ გამოდის რა, ხტომით კალია ხარ? არ გამოგდის, იმიტომ რომ თვითონ ძე გამოგზავნა мамამ და არა თვითონ კი არ ჩამოვიდა ბიჭო. ვერ ხვდები რას ვერ იგებთ. თვითონ რომ ჩამოსულიყო, თვითონ, აი რომ გამოცხადებულიყო, ხო მაშინ ვიტყოდი რომ ის არა ქვია, აღარ გჭირდება ჩვენ ხორციელი თვალწაზრისით გაგება, ჩვენ პირდაპირ სულიერებაში უნდა გადავიდეთ. მაგრამ ძე გამოგზავნა. პავლე რატო ამბობს? ქნილ
ბატახილვით შეიძლება წუთის სოფლის დასაბამიდან ღმერთის უხილაობა. ღმერთის უხილაობა ქმნილა ბატახილვით შეიძლება. თუ ჩვენი გონებისათვის ერთადერთი წყარო არის რომ ჩვენ ქმნილებათა ხილვით ანუ სამყაროს დაკვირვებით შევიმეცოთ ღმერთის არსებობა უხილაობა. მაშინ რა პრობლემა არის სულიერებასთან მატერიალურ ანუ სულიერებას შეხება აქვს მატერიალურთან რა ის ვინც მე სულიერებას ხელში აერთა მე არაბზო ეხლა მე მარიას ვეკითხები რა შენ ძალიან სულიერებაში ხარ მიღწეული რომ გესმის მაგის დოგმატი მაშინ ანუ სულიერად უკვე სულში ხარ გასული წვალებლური ხო ანუ ვერ გავიგე გეუბნე ვინ გითხრა ეგრო ეგრე ვერ გაიგებო ვინ შენ აღიქვი უკვე სულიერებაში გახვედი და ეხლა შენ გეუბნები ჩვენ რომ ვიზარებ ვერ გაიგებთო ბიჭო თუ ვერ გაიგებთ უნდა ისე დაწერო რომ გამაგებინო და თუ ვერ წერ და ვერ მაგებინე მე ისე არ არის არ ხარ მართებული რა შენ თუ არ გაგახსნის უნარი ჩემთვის აი მე კაი შენ თვალსაზრისიდან მე ვარ ხორციელ მატერიალურში ხო აბა გამაგებინე მაშინ მატერიალურში ალუში რას ნიშნავს რომ მამას აქვს დასაბამი ეს კრიძეს აქვს დასაბამი და მამას არ აქვს დასაბამი აი ეს გამაგებინე მაშინ რა და მაგარი იქნება მაშინ კომპეტენტი იქნება აი უზომოდ მაგ აი X level-ზე რა ვიცი სად იქნები ხო და შან თან გეუბნები თქვენ ხალხო ჯერ წაიკითხეთ ბოლომდე და სწორედ და მერე იდავით რა წავიკითხოთ ბოლომდე და სწორედ გამაგებინე რა აი რა უნდა წავიკითხო ბიბლია? მოდი თამარ, ესეთი რაღაცაა რა. შენი ნაწერები? თუ რა? 13 წელს თამარ 213 წელს დაწერა მაგ კაცმა გასაგება ტრაქტატი და წრეზე სიერულის აზრი არ აქვს რა ეს. ეს ადამიანები არიან აზრი. ეს ხო ლოგიკური არის რა. ლევან ეხლა კარგი გეუბნები, ლოგიკა არის უკაცრო. მიუხედავად რომ ბევრი ადამიანი ამას ერთი წუთი, აი მე იმ ადამიანებს საუბრობ, ვინც მხოლოდ თავისი გონებით ლოგიკურად აზროვნებას მიყვება. აი არ ტერტილიანე რო არ წამეკითხა, მე ისედაც ლოგიკურად ვიცოდი რას ნიშნავს სამება. და მეორეც 64-ს რო გეუბნებია 64-ში შესო, რას ნიშნავს 64 თუ იცით, აბა? რას ნიშნავს არ იცით და თვითონ სიტყვა გეუბნება პირველად ხო იყო სიტყვა სიტყვებში არ იყურებიან სიტყვებს არ აკვირდებიან იცი რა როგორ დამცინა ერთმა როცა უთხარი რომ მე თქვი ყოველივე დაფარული ჭეშმარიტება ენაში არს მეთქი და დამცინა რეებს ლაპარაკობ რა ესე იგი არ აღიარებ შენ არც იმას რომ სიტყვა იყო ღმერთი არც იმას აღიარებ რომ ძე იყო ადამიანურად ჩამოსული დედამიწას და არ იყო თვითონ мама, არასდროს არ უთქვია იმ ძეს რომ мама ვარო და სიტყვა თვითონ სიტყვაში რომ ღმერთი ამოიკითხება, არც იმას აღიარებ. არაფერს არ აღიარებ დასინი იმ ადამიანებს, ვინც სიტყვას იკოლევენ. პირდაპირ დასინი რა, ჯერ ეგეთიც ქრისტიანი არ დასინი სხვას და მეორე ესეთიც ბოლომდე მოусმენს თუ ადამიანი რაღაც საინტერესო რამის ლაპარაკობს, ან სხვა ჭეშმარიტებას ლაპარაკობს, ან სხვა ცნობიერებაზე ლაპარაკობს, იმას ბოლომდე მოусმენ ქრისტიანი ანი ადამიანი კი არ დასცინებ და კი არ გამოაგდებ იქიდან. ადამიანო გეუბნები, აი გეკითხები, ამიხსენი მეთქი რა მოგისმენ ბოლომდე თქო. მარიო, შენზე მაქვს საუბარი, მაგრამ ვერც მიწერ, მეუბნები დასაცინათ ესე რაღაცნაირად ირონიულად წაიკითხე ჯერ ბოლომდე და მერე ილაპარაკე. ბიჭო, შენ ხო წაკითხული გაქვს ბოლომდე და ხო იცი რომ არასდროს ლაპარაკობ რაღაცას თქვათ, ხო? აი ის რა ის მითხარი რას ლაპარაკობ არასდროს, აბა? არ შენ რა გაკითხე ხული ბოლომდე და არ შენ იცი ვაფშე რა ხდება და ვის მიყვები საერთოდ და ლოგიკურად ხე მაინც იმს ჯელე და ისე მაინც იაზროვნე რომ შენ როგორც ადამიანი უნდა გაიგო ადამიანური თვალსაზრისით იმიტომ რომ мама ღმერთმა შენ ადამიანურად მოგივლინა ძე და არასული ჩამოგიყვანა იქ და სული განგიცხადა მაშინ სულ აღარ დაშირდებოდა ქრისტეს იქ მარიამის მუცელში გავლა ანუ ღმე мама ღმერთს როგორც იძახით თქვენ რა აღარ დაშჭირდებოდა პირდაპირ სული ჩამოვინდოდა და გამოგესხადებოდა ეგრე ადამიანური ბუნების გაწმენდა მოახდინა იმ თავის ძის განახა რომ მე თუ ადამიანური ბუნებით ვიყავი ანუ არის ჩემი ძე დაზიანებული შენ იმ ადამიანური ბუნების განკურნება შეგიძლია და ჩემამდე მოღწევა შეგიძლია ამიტომ გიგზავნი მე ძეს. თორე ეგრე სული ყველგან არის. თამარ, თამარ. მამის ძისთან გაიგივებით, ესენი უარყოფენ ძეს და ძეს მამასთან გაიგივებით, ესენი უარყოფენ მამას. ხო და არის იმას, რაც ისინი არ არიან. აწერეთ იმას, რასაც ისინი არ არიან.
Mama da ან ძიარეს ერთიანო დაფარულში ეგრე არა, დაფარულში უარყოფენ და გონიათ რომ რაღაცას აღიარებენ. სინამდვილეში ამ სამების ერთარსით თანასწორი არიან, კი, თანასწორი, მაგრამ ერთარსი არ არიან და ამიტომ ამ სამების ერთარსით უარყოფენ ძესაც, მამასაც და სულიწმინდასაც რა. თანასწორები არ არიან, არც ერთი არსი არ არის. როგორ შეიძლება ერთი ასი იყოს, როდესაც მამა დაუსაბამო არის და ის თავისი სურვილით იმას ქმნის, რაც სურს. თუნდაც ძეს, სულიწმინდით შექმნაო, ხო ამბობს სიბრძნეო. ბიბლიაში წერია, რომ იესო მაგრამ ქრისტე არის მამა არ აღამატებს თავის თავს ძეს, არ აღამატებს, ხვდები, თანასწორნი არიან, იმიტომ რომ ისინი არ აღამატებენ თავის თავს. როგორ არ აღამატებენ, მამა ჩემზე უმეტესია, როგორ არ აღამატებია. იერარქია არის, როგორც მამისა და შვილის. ანუ მამა ჩემზე უმეტესი, უმაღლესია, მაშინ ეს იგი უთქვავს ქრისტეს, რომ აღამატებულია მამა. აი ან თანასწორნიც არ გამოდიან, ხვდები? თანასწორნიც არ გამოდიან და ესენი კიდე დადგნენ და იძახენ, რომ თანაარსნი არიანო. თანაარსნი ყველაფერში, ბიჭო, ყველაფერი არის ღმერთის თანაარსი, ყველაფერი მაშინ. ჩვენც ღმერთის თანაარსი ვართ. აი ეს პეტრე პროფეტია, ისი ღმერთის თანაარსი, იმიტომ რომ ეს მისი იმით შეიქმნა რა. არსით შეიქმნა. თამარ, თანასწორობაზე როგორ არის საუბარი? მან თანასწორობაზე კი არის საუბარი, მანდარი ელემენტარული რომ იძახიან. მამა ძე გახდაო, მამა ძის გარეშე არ არსებობს, ამაზე დიდი კრახელობა რა გაგიათ, რომელ თანასწორობაზეა საუბარი. ელემენტარული ტიპი ამტკიცებს, რომ მამა ძე გახდაო. ეძახიან, არა, როდისო? როდის? აი, როცა ამბობთ, რომ მამა ძის გარეშე არაფერი შეუძლია. არადა პირიქით, რომ ძეს არ შეუძლია მამის გარეშე, თორე მამა ძის გარეშე ჩვენ რა თქვი, როგორც ძისი შემქმნელი. მარიო, მარიო, მეკითხება, თამარ, რა აღსარებლობის ახარო და ლევან შენ რა გესმის, მე რა აღსარებლობის ვარ? მარიო, შენ რა გესმის, მე რა აღსარებლობის ვარ? აღსარებლობა. აი, მაინტერესებს, შენ რა დაიგე, მე ვინო არ? აი, ეკურთული, რომელი წენას ეკურთული? არა, სექტა. აი, შენ რა გაიგე? აბა რა აღსარებლობის ახარო, რა? და ვარ ჭეშმარიტი მართმადიდებლები. არა, ეხლა ეგ უთხარი, მე მართმადიდებლობებს შორის დაიწყება, ეგრე დაგწავლენ, გაჩერდი. არა, შენ რა გესმის, მე ვინო არ? ჭეშმარიტი მართლმადიდებლობა ამასაც წავიდა, რომ მამა ყოფობ ძის უწინარეს და მამა ღმერთმა ძეს შექმნა. მოდი ესე გეკითხებით, მარიო, შენ გეკითხები, გამეცი პასუხი რა. შენ რა გაიგე, მე რას ვქადაგებ? რა გაიგე, მე რას ვქადაგებ? აბა მაინტერესებს ეს. უეჭველია ყოველი ხა. უეჭველია ყოველი ხა. ან სექტანტი, ლევან სექტანტი. ის ძალიან მაინტერესებს მე როგორ აღმოქმნა სხვა ხალხი რა. ამდენი ხანი დავდექი და ვლაყობობ აქ და ვამბობ რომ მე ვთქვი, მოუსმინეთ ქრისტეს, მოუსმინეთ ქრისტეს, მოუსმინეთ ქრისტეს და მეკითხება რა აღსარებლობის ახარო, ხალხო, გადავირები ხოლმე. რას რამეზე ქრისტეს მოუსმინეთ ვთქვი გეუბნებით და თქვენ რა აღსარებლობის იყო თქო? ა თამათ, ტერტულიანი რა აღსარებლობის იყო თქო? იმის არ იყოს ლევან, ეხლა მოგიყვები რა. შევდივარ ეკლესიაში ბიჭო და ხედავ ვაჭრობ არის გაქანებული, ხატებიც კი არ არის ჯერ დაწერილი ამ ეკლესიაში და მე პირველი რასაც მეთქი ხედავს ამ ადამიან ამ ეკლესიაში შემოსვლაში, შემოსვლის დროს ადამიანი მეთქი ვაჭრობა არის მეთქი და ესე უნდა იყოს, თქო დავში კითხვა და ეხა გამო ვიღაცა კაცი გამომიხდა იქ რომ რაო აბა რაგინაო სანთლის გაყიდვა ვის არისო? რა ქვია, ვაჭრობა არისო და დავიწყეთ შევყევით რა და მეთქი რას იცავთ მეთქი, ანუ რა გინდათ თქო რა პირდაპირ თვალთვალში გაუყარე და ჩემს სარწმუნოებას ვიცავ რა, მე უბრალოდ მეთქი მე ჩემს სარწმუნოებას ვიცავ, მე ქრისტიანი ვარ, მე ქრისტიანი ვარ. ბიჭო, ქრისტიანი ადამიანი და იცავს რა, იცი რომ ეკლესიაში უნდა იყოს ვაჭრობა, ესე იგი რა, წარმოიდგინე კინაღამ ცემა ამ კაცმა და მეც კინაღამ ვცემე მონასტერში ჩვენთან, სადაც ვკალობდი თამარ, მონასტერში სადაც ვკალობდი ჩვენ იქ ხო სანთელი უფასო რა, იდო ჩეულებრივად, არანაირი ფული არ არიღებდა რა იქ წინამძღვარი ტაძრის მონასტრის. საძმო იყო ჩეულებრივი და არ შეიძლება იქ ფული საერთოდ არ უნდა იყოს რა, ფული უნდა იყოს როგორ იცი, თანაბრად უნდა დაწინდებოდეს, ვისაც რა სჭირდება და ერთი სუფრიდან დაჭამდეთ ერთ ლუკმას. მე SMS-ს ძმობა და არა ესე რაღაცა. დადგე და ეპისკოპოს დიდი ქონება აქ და ღდეს ტუფლის წმენ დავიათ აყავთ რა იქ დიაკვნებიდან უძლებ. ორი მე ჩაოლებრად ვაღიარე ღმერთის სამობასაც და რა ქვია მაგას საძმოსაც, მონასტრულ საძმოს და ეს არის ძმაო, ვინ არიან მე არ ვიცი საიდან მოვიდნენ. წვალებლები ჩაოლებრად რა კომფორტზე და ფულზე გაყიდულები და სულზე გაყიდულები და უკანალის ერთ უკანალის ისინი არიან რა, მონე ერთმანეთის თავს უყოფენ იმაში რა. ძმობა სხვანაირია ქრისტიანული ძმობა.
და ვისაც ესმის ყურები, ვისაც აქვს სასმელად მოისმინოს ახლა ჭეშმარიტი მართლმადიდებლობა ამას ასწავლის და არც არანაირი ბარძიმი არ ქონია შენ თამარ მეფეს და არც არანაირი სამსხვერპლოები მაგ საკურთხეველში და არც კანკელები არ არსებობდა. ალბათ არ იკითხეთ ხო? არსებობდა ხო გეუბნები, არც კოვზი არსებობდა, საზიარებლად პირში რო ჩაეთხარათ ვიღაცასთვის. პური იყო, იდო მაგიდაზე გვინო, იდო ამივიდო და ადამიანი წირვის შემდეგ პურს გატეხდა, ჩაიწობდა ღვინოში და ჭამდა ისე. აი ვის გაუგია რომ ქრისტეს დაავიწყდა კოვზი? თურმე ქრისტე კოვს ვერ მოძებნიდა და ვერ დაგვიბარებდა ჩვენ იმ სუფრაზე, იმ რა ქვია თვითონ საიდუმლო სერობის დროს, აი კოვზი თუნდა ჩათხაროთ პირში თურმეო რა. ერთხელ იაღოველების მართლმადიდებელი მივიდა იაღოველებთან და ჩხუბი დაუწყო რა, უყიდავა რაღაცები და სად გაგიგონია თო რომ ზიარებაო ეკლესიის ტაძრის გარეშე სადმე ჩაეტარებინოს ქრისტესო გაიგე და მერე მე მივედი და უთხარი მეთქი ესო ზიარება ტაძარში ჩაატარა. ამბეგეცნები არ ჩაუტარებია ტაძარში ზიარება, სადღაც სახლის სახურავში ავიდა და თუმად ჩაატარეს ისიც რა. ხო და მე გაიქცნენ არაფერი რა, არაფერი გაიქცნენ მე და უთხარი ხარ დანაშაული რა, დანაშაული ეს ყველაფერი. მე ამ კრიმინალები ხართ მეთქი რა, ნებისმიერი რელიგიური სექტას რომელსაც ძახიან იმას ხელუხლებლობა აქვს და კონსტიტუციით უფლება აქვს ადგეს და ნებისმიერი წმენა გამოხატოს. ეხა მაშინ დაერე მუსულმანებს, ვა ისინავობ მე ქრისტე ღმერთი არ არისო და მუსულმანებსაც დავერიოთ მაშინ თუ მაგრები ვართ რა. რანაირი მართლმადიდებელი ხართ ბავო, გადახედე ღდლები ნარკოტიკებით ვაჭრობენ და პატარა ბავშვები პროსტიტუციას აკეთებენ და პედოფილიას წამხალისებლები არიან და ხმას არიღებენ ამაზე, არც საპატრიარქო და არც ღდლები. როცა შენს ქვეყანაში 12 წლის ბავშვებს ბოდიში და ხმარობენ ის აზერები და ვიღაცა უცხოელები, პედოფილები. და ამის ხელამხალისები და ამის დამკანონებელი ხარ და კრინშა ხარ ამისი საპატრიარქო. თორე ხელისუფლება რო მონა არის საპატრიარქოსი, ეგ გამოშთა კიდევაც, რომ ჩასთხარეს ღარიბაშვილის კოვზიც და მოაჯადოვეს ეს ადამიანი, აღარაფერი აღარ ესმის ამას ნორმალური ადამიანის. არა ჯან თვითონ უფრო კარგად ხოჩინაც იყო აქ ჩამოიყვანოს აქა ჩინელი ბოზები და გააშენეს აქა ბორდელები, იმიტომ რომ ქართველი ქალები თავიანთ ფრას აღარ ბორდელი კი არ ქვია იმას, მასაჟის ის ქვია ოთახი, მასაჟის კი ბატონო, მასაჟის გარეშე სხვა რამეც იქნება. ხოდა გეუბნები, ერთხელ ჩამოვიდა ჩვენ და სტუმარი გერმანელი, მა ჩემს მეუღლეს ჩამოვიდა თავისი ძმაკაცი და მეთქი წადი მეთქი იქ კარგ მასაჟს გაგიკეთე. გაუჩი. ო, მე რა შევლენ ტაძარში სანთელს დაანთებე და ღმერთო გვაპატიე. ღმერთი არ დაპატიე თქვენ, იმიტომ რომ ცოდულებს არ უსმენს და თან ცოლიც გინდათ ყავდეთ, თან ბრუშიც გინდათ იყოთ, ეგრე სად არის ბავო? არა, მოიც დავამთავრა ეს ისტორია, რამე სხვა არ ეგონოს ადამიანს და მე რას წარმოვიდგენდი რომ ეს მასაჟის ოთახები ის იყო, რა ქვია, სხვანაირიც იყო რა და ეს კაცი გამოდის გამოშტერებული. არა, დაშოკილი გამოვიდა იქიდან, რა არის ეს? რა ვიცი, მეთქი კარგი მასაჟი არ მანდიდან გავიგერო ეგეთი ოთახები, თორე საიდან ვიცოდი ახლა? გერმანიაში ძალიან ძვირი ღირს რა, ესე ჩინური მასაჟი, ტაილანდური მასაჟი. სამების ხატს დააკვირდი შუაში ტექსზე, თავის ქალა როდოს, თავ ბოჭრილი თავი როდოს. სამების ხატზე ხო გამოგიგზავნი ადრე? ეგენის საერთოდ ძველი ძაღლის თავი, ანუბისის თავები რო აქვს და ვითომ ის იყო რა სიძახიან, ვინ იყო სიმონიო თუ რა ქვია მაგას, წმინდა ძაღლის თავა ქრისტეფორე. ხო და ბიჭო, როგორ ატყუებენ ამ ხალხს, არ მოგიდგენია? ჩემმა დეიდაშვილმა მაგიტომ გაწყვიტა შენთან კონტაქტი, რომ ესო ეგ არ არისო. ანუ საერთოდ რა, ისეთი რაღაცეებია, რომ თუ ბრმა გინდა იყო და დარჩე, იყავი და დარჩი ბრმა, მაგრამ როდესაც მე ვეუბნები დედაჩემო პირდაპირ შენზე მითხრა, რომ ეგაო ის არისო, რა შეხედა ეშმაკს აგავსო მაგას როგორ დაპარადო. ჩემზე იცი რა უთხრა? ეგარიო ანუბისიო პირდაპირ. მე ვარ ანუბისი და ის ხატზე დახატული ისენი, რა ქვია, ძაღლები ისენი არიან, ხო? ეგ არ არისო, კანონიკურებია ეგენი, არ არის მართლმადიდებლურიო. არადა საპატრიარქოს საიძენოს ქრისტეფორე ძაღლის თავი. მე რო არ არის კანონიკურიო, რატო უდებთ მე ის არაკანონიკურები? არა. პასუხი რა,
არა, საინტერესო რა არის, იცი? თან რომელს გეუბნებიან რატო ხარ? ანუ გეუბნებიან, ვეკითხები ხარ? აი მე თქვი, გეკითხებით რა. თქვენ მიხვედით ვიღაცასთან, საიდან დაიწყო ეს სიტუაცია, საიდან რატო დაიწყო ლაპარაკი? პატრიარქმა დამაწყებინა მე ლაპარაკი, იმიტომ რომ რა არ გინდა დედიკო? ხო და საიდან დამაწყებინა რა? პირდაპირ თავზე დავადეკი კაცსა, გამაგებინა ვინც არის. ჩემს მამაოსანა ადრე რომ ხოდა მე ახსარებაში რომ ჩავაბარე მეთქი, განსაცდელები მაქვს მეთქი პატრიარქთან დაკავშირებით, რაღაცა ხმები მომდის მეთქი, მომიტევა თავზე დამადო და მომიტევა და მე პირდაპირ თავზე დავადექი რა, სხვის ნალაპარაკებზე რო არ მეცა და რო არ მევლო, პირდაპირ თავზე დავადექი, არის თუ არა ეკაცი ეგეთი და მართლა გეუბნება სახეზია და აქე დადგა ეს ხალხი და მიწოდებს რაღაცა იმას, რომ რატო ეს სტუმრეო ბიჭო, რატო ეს სტუმრეო, ეგ რატო უნდა მაგაში უნდა განმიკითხო? აქ ვარ დედიკო, აქ მაგაში უნდა განმიკითხო, რატო ეს სტუმრეო? სტუმრობა დანაშაულია? არა, ქრისტიანულია მე ვარ სტუმრობა. რა წაიგეთხე მეათე თავი ტერტულიანესი, აი ეგა ხო ძიფესვენეთა თხრის, აი ამართ საერთო სარწმუნოებას, ესენი მორწმუნეებიც არ არიან, ესენი არიან წვალებლები, ჯადოქრები, მკითხავები, მჩხიბავები და ექსტრასენსები, აი ჯერები ექსტრასენსებს აქვს ფოტოშოპს. ჯვარი ექსტრასენსული არანაირი ქრისტიანული არ არის, მე-4 საუკუნემდე ჯვარი არ აქვს ჩვენ. კონსტანტინებს შემოაგდო, ექსტრასენსებმა შემოაგდეს იგი. სადაც კვეთები არის ჯვრები, იქ არის მაგიური ველები, ანუ ხო ვიცი შენ რაღაცა ველები არის, დადებითი ველები. ველები კი. ზედაზნის მონასტერში არის კვეთები. ველები, ეგ ველები არის გამაძლიერებელი, სხვადასხვაშორის გამაძლიერებელია ეგ ველები, მაგრამ ვისთვის გამაძლიერებელია საკითხავია რა. შენ არ გაძლიერებს ყოველ შემთხვევაში. აი ზედაზნის მონასტერში რო ვიყავი, იქ იყო ეგეთი ისე ველები, ძალიან მაგარია, ისო 60-იანი დამიწაზე ზედაზნის მონასტერი რა, ძალიან მაგარი. არა, მე იცი რას გიკითხები, ლევან? რას გიკითხები, იცი? მაგალითად ჯვარი უნდა გკიდებოდა ჩვენ კისერზე. ქრისტე არ გვეტყოდა მაგას? დაიკიდე კაცო, მაგრამ აი ქრისტიანად ვერ გაქცევს, იმიტომ რომ იესო ამბობს, რომ მასწავლებელი მოწაფეზე მეტი არაფრითა, რადგანაც როგორიცა მოწაფე ისეთი უნდა გახდეს მასწავლებელი. ლუკას ახარების მე-6 თავის მე-50 მუხლის წერია და თუ ისეთი უნდა გახდეთ როგორი ჩვენი მასწავლებელი იესო არის, რა პრობლემაა ვერ გავიგებთ? ესე იგი შესაძლებელი ყოფილა, ხო? დავემსგავსოთ ქრისტეს, მიუბაზეთ ქრისტეს. არა, ესე და მასე ვაკეთებ. ქრისტე არ დაიკიდებდა ჯვარს, ან ღვთისმშობლის ხატს არ დაიკიდებდა გულზე, რომ თქვა აი მაგალითად ესე უნდა იაროთ, ხო გეტყოდა? თავზე ქუცხო დაი შენ რო შენ თავი რო ჩამოეხჭო თქო, ღმერთმა დაგიფარო, შენ აღმდგარიყავ იმ სახჩობელას ჩამოეკიდებდი ისე თავზე და იმითივლიდი? აპო დაფიქრდი, იესო ქრისტე აღმდგარიყავ იმ ჯვარს დაიკიდებდა? მე ორი საკითხი იგი. კაი, ეგ გავანებოთ, ჯვარის ზალა და ასე შემდეგ. ჯვარს ზალა რო აქვს, ეგ ტყუილა არ არის და ქრისტემდეც არ ყოფილა ჯვარი ტყუილა და ქრისტე შობამდეც არ ყოფილა ჯვრები, რომ იყენებდნენ ჯვრებს, მაგრამ ეხლა მე გეტყვი კიდევ ერთ რაღაც. ქრისტემ დაიბარა ბოლო საიდუმლო შერობაზე ხალხი, თავზე ქუდი დაიდო? ეგ ძველი აღთქმის უთლობაა. ესე ოქრო ჩამოიკიდა? ჩვენ ახთოს დამთავრობა, ესენი ამბობენ რომ ჩვენ კი არ ვართო, ჩვენ ძალიან გავართო ძველი ახთოს დამთავრობა და არც უნდა გავდე, იმიტომ რომ ქრისტემ გააუქმა ეგ. ქრისტე არ ყოფილა. ვინც უნდა გავდე ქრისტემა, ვინცაცო ჯვარს იმას უნდა გავდე და ვინც ჯვარზე ეცვა იმას არ უნდა გავდე? არა. კაი, ეგ როგორ შეიძლება? კაი, როგორ შეიძლება ახლა ქრისტე შევედაროთ. ხო, და მე კიდე რა მაინტერესებს, იცი, აი თვითონ ეს ქრისტემ გვითხრა, ხო, გითხრა ეკლესიაში იარეთო? გითხრა ქრისტემ ეკლესიაში იარეთო? არა, ეკლესია თქვენ ახარ. ხო, პეტრეს უთხრა შენზე დავაფუძე ჩემს ეკლესიასო და შენზე როგორ არის? ყველაფერი გადმოუტრიალეს ამ ქრისტეს, რაც თქვა და თავს ქრისტიანებად ასახებენ და რა გინდა ეხლა? მე ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები ჩამოთვალა ეხლა. აგე რომელიც ბავშვებს აწირავს მსხვერპლად ბავშვებს და სასამართლო მამხილა და ილია მეორე სულიერ ძმას უწოდებს და ბავშვების მკვლელი და სატანის რიტუალში მონაწილეობა კაც მიღებული და ილია მეორე სულიერ ძმა უწოდა, რა უნდა ვილაპარაკოთ, ხო? ილია მეორემ სხვა რა გააკეთა იმით 10000 რო ბავშვი რომ მონათლა? იგივე არ არის? ეხლა ის 10000 ბავშვი დაიწყებს მოკითხვას, შენც ილია მეორეს ნათლია ნათრული ხარო? ისინი ხო შეიძლება და ინცესტის პირდაპირ ინცესტის მდგომარეობაში ჩაყარა ეს ყველა ახალი თაობა. ესე იგი კანონით აკრძალული იყო.
მერე ხო და გამოვიდა მე მაგაზე ანუ პროტოპრესტორი წარმოგიდგენია ზიადაძე გამოვიდა და თქვა რომ გააუქმა ჯულის კანონის ექცესი. მოკლედ საპატრიარქო არის მხილებული 177 ჯულის კანონის დარღვევაში, 177 მუხლში. განა 177 მეტერა, 177 მუხლშია დარღვეული. ეხლა იმას გეკითხები, ენოქის წიგნი ხო გამოჩნდა ეხლა რა? ენოქის წიგნი გამოჩნდა და ჩემი ძმა ხო ბერია და იქ მაგის საპატრიარქოში, საპატრიარქო რა არის, ეპარქიაში ავედი მე და დავადექი თავს და ვეკითხები, რატომ აგა მოიღეს მე თქვი ეს ენოქის წიგნი ხო იყო შესული წმინდა წერილებში? ო ეგ მამებმა გადაწყვიტესო, ჩემი ძმა არის ხო მე. მამებმა გადაწყვიტესო და ეტყობა არ იყო საჭირო და მე თქვი რომელი мама არის მე თქვი ქრისტეზე უფრო აღმატებული თქო რომ გადაწყვიტა თქო ეგ მაინტერესებს ხო რა? ოქროპირი. ხო, ნუ წარმოიდგინე რა ხსნები აქვს და პროსტა ვერ გაიგებ რა. ესე იგი ვიღაცა მამებმა რომელიღაცა საუკუნეში გადაწყვიტეს რომ მთლიანად წიგნი უნდა გააქრონ და როცა ქრისტე გეუბნება ერთი სიტყვაც არ ამოაცალოთ დასჯადიაო სიტყვის ამოცნაც კი დასჯა არის და შენ მთლიანი წიგნი ამოიღე და გადაისროლე ნაგავში და მე კიდე ერთი მეუბნება სემინარიის მოსწავლე ბიბლიის ტექსტების გააყალბეს ვაფშე არეულია არასწორი ბიბლია გვაქვს ჩვენ ხო კაი გარასწორი ბიბლია ხო? ეხლა მეუბნება სემინარიის ერთ-ერთი ახალი შესული მოსწავლე, რომ ისო შენ არასწორად გესმისო და ეგო არაკანონიკური წიგნი არისო, ენოქიო და ისო რა ქვია, საერთოდ გაჩვენდიო რა და მე უთხარი რომ შენ აი ბიბლია არის, აი ბიბლია. ხო ხარ ქრისტიანი. ქრისტიანი ხო? ეს არის ბიბლია, აი, თამარ. ორი ტომიანი მარტოცველია. მე-11 საუკუნის ხელნაწერია. ეხლა მე გეკითხები თქვენ რა, ყველას ვინც მიყურებთ რა? თუ ენოქის წიგნი უნდა ამოვარდნილიყო, მაშინ ენოქს რატო აღიარებთ თქვენ წმინდანად, რომელიც უნდა მოვიდეს და მერე იქ ადაგოს და მერე თავი უნდა მოეჭრას. გამაგებინეთ ერთი ვისელოდები იმ ადამიანს, ვისი წიგნის ნაგავში მოისწრო და არა, ქრისტე არ მოვაო იძახიან. აგე ხო განახე ვიდეო საპატრიარქოზე იყო. ქრისტეო მეორედ არ მოვა, ის უკვე მოსულიაო ჩვენ გულებში. აი მასაც გადაგები. ანუ ესენი ქრისტეს არელოდებია მეორე. აი თუ აი იმდენ აჯაბსანდალი გახდა, ხო? ეგ ეკლესია გახდა აჯაბსანდალი რა როგორც მომხედა. ანუ ბერიოვითა ბრეგოტის გამომივიდა და დაიწყო რაღაცა. აქ იძახიან არ გამოჩნდება გულებში გამოჩნდებაო, იქ იძახიან ილია ქვეში ჯავსო, აქ იძახიან ილია მაგარიაო და ლოცვებს კითხულობსო, ვეღარ გავიგე რა, ვინ რა სად როგორ არიან ერთმანეთს შეყრილი. 1000 ლოვანი მართლობის აქ ჯერათ რო იესო დედამიწაზე მოამეთკი და იცი რა მითხრეს. აი ღთელი მიქაელ ბერგვაძე რო ქილიაზმის ნასამეტყველება ნუ მოყავს ვაქაო, აი ეს არ ადამიანო. მე ესე იგი მე რა ხან ბიბლიური მუხლებით უთხარი რომ 1000 ლოვანი მართლობა ქრისტეს უნდა დამყარდეს დედამიწაზე, ამათმა ქილიაზმი უწოდეს. ქილიაზმი ნიშნავს აი მაგას და 1000 ლოვანი მართლობას, ანუ ნუ მოყავსო. მე რა ასქვი არ ნუ მოყავს, სახარებაში კი წერია, ხო? ო ქრისტე 1000 ლოვანი მართლობით მოდის თვითონ იქ ამაღლებისას ასამოს. ან ორი ანგელოზი როგორც იხილეთო ზესად აღმავალი აქედან იესო ვისა იხილავთ აი უსოთ ამ ადგილას ჩამომავალსო როგორც აღმავალი იხილეთო ესე იგი მოვა ქრისტეს რო იხილე ამათ არ შეერათ აღდგომის მაგათ ვაფშე არ შეერათ აღდგომის რო აღდგომა ეს ნაპოვნები არიან თოლები დასაწავები არიან რა უნდა მისცეს პიჩკა და აფეთქო ვაფშე თქვენ ეს სისტემა რა ხო და მაგდალენას რო არ უჯერებდნენ რომ შენ როგორ გამოგეცხადებოდაო შენო ქრისტეო ჩვენ არ პირველი შენ გეჩვენებოდაო წარმოიდგინე პეტრე ეუბნება ამას რომელიც დაითესა იქიდან რა პირდაპირ გული გაუსკეთა ჯვარცმაზე რომ წაიყვანეს ქრისტე და იქ არისო და ამას ეუბნება მაგდალენას დებს ბრალს რომ შენ გამოგეცხადებოდაო კიდე პრეტენზიებია კაც რომელიც დაიმალა თომას ახარებაში წერია რომ იესოს ეუბნებია რომ მოდიო გავაგდოთო მარია მაგდალენე რადგანაც ქალიაო და ქალს ჭეშმარიტება არ არისო და იესო ეტყვისო თუ ქალი გახდება კაციო ის თქვენზე აღმატებულიაო და თქვენი ძმა გახდებაო ამიტომ ქალი უნდა გახდეს კაციო მსგული და კაცი გახდომაში რას ნიშნავს კაცის გახდომა რას ნიშნავს ქალი გახდე კაცი შარვალი ჩაიცვა არა არა ანუ ჭეშმარიტე მოციქული რო გახდე უნდა გახდე კაცის თანასწორი ანუ ქრისტემ გაგვაქცია ქალების და კაცების თანასწორება იქამდე არ ვიყავით თანასწორები ზუსტად ეგრეა და აი ახლა მე გეკითხები როგორ უნდა გახდეს ქალი კაცი ანუ თანასწორი მოციქული და თანასწორი ლოგოსი აი როგორც მაგდალენა გახდა ლოგოსი ქადაგებელი მახარებელი აი ამაში ხდება კაცი ხო და მაგასინ ქალი რომელიც მუნჯად დია სახში და იძახის რომ ისა ესეთი ეკლესია გურჩევნი აბა ეკლესიის გარშე გადარჩებით ბიჭო რა ესეთი ეკლესია მამა ხმას არ ამბებს ქალები ჩუმათუნა იყო ხო ქალები ჩუმათუნა იყო ტაძარშიო ხო და იცი რა არის? აი
აი ეგეთი ნელთბილი, არც ნელთბილი ხარ და არც ცხელიო და ამიტომაც ჩაგაგდებ შენ სასჯელშიო ხო თქვა იმან ხო უთხრა და ეგრე არის ნელთბილი მორწმუნეები არიან. მამა როგორ იტყვის? ხო ისა მამა კი იძახის მაგრამ მე მაგდენი ცნობიერება არ მაქვს მე რო ის გამსაჯო. წარმოიდგინე, მე თამარ, წარმოიდგინე. სათანადო ეგონება არა გაქ არ მაქვს წარმოიდგინე, აი საქმეთმა ეგონება რომ მრევლი. გამსაჯო. აი მრევლი წარმოიდგინე რა. მამაო როცა ამხელს საკუთარი სულიერი მოძღვარი რომ ეს ცოდვა არის სასიკვდილოდ აღარ გაიმეორო და კიდე ჩაიდენს, ის მრევლი აღარ უყვება ატყუებს მამაოს. და მოტყუებული ადამიანი მერე ეზიარებად იმ ზიარებისგან ხდება ცუდად, იმიტომ რომ მალავს თავის ცოდვას, ანუ იგივე საკეთებს. მრუში ადამიანი ვერ გამოსწორდება, ესე იგი, რომ აღიაროს რომ იგივე ჩაიდინა და ვერ უშველა ზიარებამ, გამოდის რომ ეგ არის ცრუ ეკლესია. იმიტომ რომ ეკლესიაში ვინც მიდის მრუში, ის ხდება ქალწულად. ნამდვილ ეკლესია, როგორც ქრისტეს ეკლესია, აქცევს მრუშ ქალწულად. და თუ ეს ფუნქცია არა აქვს დღევანდელ მართლმადიდებლურ ტაძრებს, ესე იგი ამით აღიარებენ რომ ეგენი არიან მწვალებლები და არა ქრისტეს მწვალებლები არიან და ყოველდღიურად მწვალებლობაში უშვებენ თავიან შვილებს რა. ეგრეთ წოდებულ შვილებს, იმიტომ რომ ეხა თუ შეგწვალო შენ ქრისტემ უნდა შეგწვალოს, იქ რომ მიდიხარ მრუში, მებაჟე, ქურდი, უნდა გახდე ჩვეულებრივი სუფთა ადამიანი უნდა გახდე. ეგრეთ ამას უნდა აკეთებ. მეუბნები მამაო რას იძახის? იცი ჩემი მღდელი, ყოფილი მღდელი რას ამბობს? იცი რომ ისო მე რო ვკითხე რომ მეთქი მარხვა მეთქი სულ სხვა რამეა თქო ვიდრე ეხლა მარგარინებით შესული ტორტები მეთქი რა და იცი რაო ხალხი სულერება ისეთ მდგომარეობაში არის რომ ამაზეც თანახმა მიდივართო წარმოგიდგენია ესე იგი ტალახში რო ჩაწექი შენ ისეთ სუდა დამძიმდი ამ ტალახში ამ ტალახში დამძიმებული დაწოლა გააგრძელა და ესე გარდაქმენი ტალახი ვითომ სუფთა არისო რა ეს გამომიწა რომ ბიჭო შენ სულიერებად სავარჯიშოთ და გასამხნევებლად და გასავარჯიშებლად მოდის ადამიანი ეკლესიაში ის რომ ასწავლოს სულიერება მაღლა ამოიყვანო მაღლა და ის კი არა იქ დარჩე ისევ და იმაზე უარესად მოტყუებას მე მითხეს ეგეთ რაღაც შენ რო გვდელი გახდეო ანუ შენ რო გვდელი გახდეო ლევანო შენ ახლა რასაც ლაპარაკობ ხალხი გაგექცევაო ამიტომ შენ ვერ გაგხდი თქვათაო რა თორე დიაკრონობა შემომთავაზეს მე ვერ დაგაყენებთო, იმიტომ რომ შენ რასაც ლაპარაკობო, უბრალოდ ორი კაცი შეიძლება დარჩეს 1000 კაცთან, რა ტაძარში. რასაც შენ ლაპარაკობო. ამიტომ ხალხი რასაც გთავაზობსო, იმას და ტაძარში დარჩენა მნიშვნელოვანია ჭეშმარიტების საქადაგებლა. და ამავე ასწირვობა საპატრიარქო ყველას გაუშლის ფეხებს, რომ რამენერად ხალხი მიიყვანოს მრევლი. გაი თვითონ ილია მეორე მისცა კურთხევა მშალვა კეკელიას, რომ ხალხი მომიყვანე ტაძარში, ხალხი რა დაცანო დაგიჯდეს. და ესეც გამოდის და ყველაფერს აკეთებს, რომ ხალხი მიიზიდოს. კი, რამდენი იყო იღვაწეს ილიამ და კიდე ერთმა რომ ხალხი მოეზიდათ? ის ერთი ვინც იყო, ხო? ის მოიშორეს, იმიტომ რომ სიმართლეს ლაპარაკობდა და დაინახა ამის მხილება და ვაფშე მოიშორეს თავიდან და თვითონ დარჩნენ. ის ვინც მუშაობდა იმაზე რომ ხალხი მოეზიდათ მრევლში, ექადაგათ ქრისტეზე. ხო და მერე სად გაიყიდა ილია მეორე? მაგრამ მე ვატყუნე ნახე გაიყიდა. უყურე თამარ, მე მღდლებსაც ვერ ვამტყუნებ, იცი რატო ვერ ვამტყუნებ, რომ ნეული მღდელი ჩემი მეგობარია და რო არიან ტაძარში, რას მეუბნებიან, იცი? ხალხი რომ მოდის ლევანო და რასაც ვკითხულობ 60 კილოზეო, მე და მე რასაც ვკითხულობ, არავის არ ესმის, არავის არ უნდა, ანუ ხალხის პრობლემა აქვს, ები რომ არ უნდათ ის იმ ციგნით საკითხოთ, თორე მღდელმა რა დააშო? იცი რატო არ უნდა? ეგრე მიეჩვენა და იმიტომ. ეგრე უბნება მღდელი მოგცემს კურთხევას, გაპატიებს, ის მღდლის კურთხევის გარეშე მოსალოცად ამიდიო. თამარ გვდელმა რაც გვდეს აცევალება იგივე რომ ილაპარაკოს, ხალხი გაექცევა და ინუჟენები არიან რომ შემოსავლის თავის რჩენის მიზნით დაყალბულდნენ იმას რასაც ხალხი ისთავაზობს. ანუ გაიყიდნენ. ო რასაც ხალხი ისთავაზობს ის უნდა მისცე და რა რასაც ღმერთი გეუბნება. ესენი ადამიანებს უსმენენ და მრევლის რაოდენობაზე ეწყვიტავენ თავიანთ სიტყვას რას ილაპარაკებენ თორე. ეხლა ჩემ საუბრო გამოვიდა და მაგას ელემენტები მოგდანს ვერ გავამართლებ შენ ძმაკაცებიდან ვინც ამბობს რომ ჩვენ სხვა გზა არა გვაქვს რა. როგორ არა აქვს სხვა გზა? აგე შენ სხვა გზა გაქვს და მეც სხვა გზა ვიპოვეთ თურმე რა და ესე იგი არსებობს ეს სხვა გზა რა. ჯვარცმაზე წასვლა არის ქრისტიანობა და არა ის ისა დამალვა. მაშინ უნდა მიატოვო. რა დაიმალა? მაშინ უნდა მიატოვო ტაძარის და ჩემს თავით უნდა იყო გამოყოფილი ასე. მაგას არ აკეთებ და ქრისტე მერე ტაძარში არც მიდიოდა ერთხელ შეიხედა და ისიც ხალხს დასცინა. არ ღმერთის არ გესმითო? არიც იცით რომ თქვენ ღმერთის შვილები ხართო? გეუბნები. აკეთა შოლტი და აუყირავა ვაჭრებს აბაგიდები. ხო და გეუბნები გულანთებული ქრისტიანი უნდა იქცეოდეს იგივენად, ვინც ახლა მღდელი. ეკლესიაში შედის სადაც ვაჭრობაა და იქ გულულ უგულებელ ყოფს ყველაფერს, ის არ არის ქრისტიანი. ის უბრალოდ ვერ დაიტევს მე რომ შევედი იმ ეკლესიაში და დავინახე ეს ვაჭრობა, ვერ დავითიე რა და ხმამაღლა დავიწყე ლაპარაკი. ჩემთვის დავიწყე და ვიღაცა დამისია.
ორივე მხარეა დამნაშავე ერთმანეთს უწყობენ ხელსო მღვდელის და ხალხისო და ეგრეა, 100% დამნაშავეა ეგრეა. რა. ეხლა არც რაც არ უნდა ერთი მღვდელი. ველაპარაკო, მაგალითად ეხლა ჩემთან ოჯახში ველაპარაკე გასაგებად 3 წელი მაგალითად დავადა ჩხუბი მქონდა ერთი შეხლა შემოხლები რა და ტიპი ისევ იმასთან დადის რა და ეხლა რა უქნას მო კარგად ხტებოდა რო არია რო თავს იხჭობს ქალი და რა უქნა ეხლა მე რა გავაკეთო იცი რა. ისე ყავთ დაჭერილი ამ ხალხს და კარგად ხტებითო რა იქ რო დავდივართ და ვერ ძლებეთ ერთი წამითაც აზრის გარეშე თითქოს ხოდა რაღაცაა ეგრე ნარკოტიკული ეს ჯადოებს იყოს რა აკეთებ, აბი მეგონი, მართლა გეუბნები, ჯადოებს აკეთებ. ადამიანი, რომელიც ეკლესიიდან გამოსული ერთშივე იგზავს თავს კარგად, ესე იგი ის დაღუპულია. დაღუპულა ეკლესიიდან, ისე უნდა გამოდიოდე, რომ ხალხში ენერგიას გასცემდე, მაგრამ მე არ ქრისტემ დავდი, მე გავდე, გალობდი. ქრისტეს მე ამ გალობდი და გეუბნები დაარჩენდე რა. ხალხს. ეუბნებოდე 20 წელი. ხალხს, ანუ გეშებდე, შეკიდე ქრისტე ეკლესიის გარეშე გარეთ ცუდად ხდებია, ესე იგი ცუდად ხარ, ესე იგი ოჰო, ძალიან ცუდი ანუ 20 ცუდი წელი ხდებოდა გალობდი, რა. თამარ და 20 წელი წივიდა რომ მოდიოდი ხოლმე, სულ მეძინებოდა. ჯერ გზაში ჩამეძინა, წარმოიდგინე და წინაღავ წავიქეცი, თავი ჩამოვარტყი. წივიდან გალობიდა რომ მოდიოდი რა და რაღაცა საშინელი ბრძოლები მეწყებოდა ხოლმე. მინდოდა რაღაცა ქალს უყურებდი მრუშული მზერით, რაღაცა ის სული დამიტოვა რა გალობამ. ტაძარში რომ გალობდა, უმრავლესობა მე დავითმენდა მგალობლებს, აქვთ სერიოზული პრობლემები ოჯახში რა. სერიოზული პრობლემა მრუშობის მხრივ. რაღაც ხოდა ძალიან მაგას გადაგვარებული დასამგებია ყურები. იცი? ესე იგი სწორგზაზე დგახა რომ განსაცდელები გაქო. ხვები როგორ ხსნიან მაგა? სწორგზაზე როგორ უნდა ვიყო რომ მრუშული სული მაქვს და რაღაცა ცუდად ხდები. სწორგზაზე როგორ უნდა ვიყო? სწორგზაზე ვინც არის მას ეშმაკი არ ეკარება, პირდაპირ ამბობს იქ იაკობი რომ დაე შემოსო საწარმო. მაგაზე როგორ ხსნიან ხოლმე რომ ესე იგი კარგად თუ მიდი შენთან საქმეო, ესე იგი რაღაცაშია ცუდად საქმეო, იმიტომ რომ ესაა რა ქვია, განსაცდელებში თუ არ ხარო რა და გეუბნები, ადამიანი რომელიც არის წორ გზაზე, იმან იცის განსაცდელი რა არის და იმ განსაცდელს თავისებურად უვლის. კარგად არის ქრისტესია, კარგად. ცოდო არა ყოფილა, იცი, ცოდვის გამარტება. ღვთისმეტყველებაში ცოდო არა ყოფილა, იცი, ამარტია. ანუ ცოდვა არის ნებისმიერი არასწორი აზროვნება, რომელიც შენ ქრისტეს სწავლებისგან განგასხვავებს, ანუ ზურს გაქცევს. ეს არის ცოდვილი მდგომარეობა. და იმიტომ ამბობ, ცოდვილებიოთ, ცოდვილები ვართ, რომ ხო, აცდენილი აზროვნება, განარასწორი აზროვნების გამო ისინი ან მამათავლები ხდებიან, ან მრუშები, ან კვლელები, ან მეძავები და ეგეთ რაღაც. ხო, უნდა იკვებოს ის დემონი, დემონური სული. ხო, და როცა სწორი აზროვნება გაქვს, შენ ეშმაკი ვეღარ გეხება. ვერ გეხება, ანუ უძლევა იგი. ვერ გეკარება, საერთოდ ვერ გეკარება, გარედან გიყურებს და იმას ხედავ შენ, საიდან ცდილობს, რომ შემოგეპაროს, მაგას ხედავ შენ, აბსოლუტურად ხედავ და ხედავ სინათლის ძეებიო და სასანთლესო მაგიდაზე დგავ და რა მაგიდის ქვემოთო. ხო, გაანათოსო და აი ზუსტად ეგრე არის რა. სასანთლეს კი არ იკეტავენ იმ ოთახში, არავინ წამართვასო. უნდა გაანათოს იმ სანთელმა, თუ ხარ სანთელი, ხო, ქრისტეს სანთელი, უნდა ანათებდე. შენ კიდე დამდგარ ხარ და ისა რა ქვია, ხან ექიმთან მირბი ხარ, ხან სხვადასხვა ჯადოქრებთანაც დადიან ეგეთები ეკლესიაში, ვინც არის კითხავთან. რომელი მღვდელი, აი დამისახელე მღვდელი, თუნდაც ბერი, თუნდაც წინამძღვარი ეპისკოპოსი ან მეუფე, რომელი მეუფე გამოვიდა და თქვა რომ საპატრიარქოს შორინა თეთრუაშვილი რომ გიზით არის ჯადოქარი და უნდა დაიწვას ეგ ცეცხლით. ვინმეს უთქვია რომ აქ დაწვავენ და ეშინიათ. ლევან, კაი, იცი რა არის? მე ბევრი საუბრები მომდის ხოლმე მანდიდან, როგორც შენ გაქ ახლა შეხება, ისე მე მაქ ახლა შეხება მანდიდან. საპატრიარქო ორად არის გაყოფილი, იცი? შიგნიდან. არაჩენენ ამას ერთში, არ გავიდესო გარეთ, გარეთ კი არ გავიდეს, კი არა გადმოდის უკვე იქიდან, რა ქვაბიდან გადმოდის მაგათი საქმე. იმიტომ რომ შავი ბოლი გასყდება მე იქ რომა. ძალა უბრალოდ კარგი. ეს არის ამ ხოცავები. არც ერთი არ არის წორე რა, იმიტომ რომ ერთი თუ ხედავს მეორე არის მცდარ გზაზე, უნდა ხმამაღლა თქვას. კი არა, დაიმალოს, რა შუაშია ერთში არ გავიდეს. ერთი არა ვართ, ჩვენ ერთი არა ვართ. ესე იგი ისინი გყობენ. თვითონ და ჩვენო ხდები, ესე იგი ერთი და ბერიო. კანკელი მაგითო გააკეთესო, თქვენგან გამოყვეს თავი. თქვენ გიყურებენ როგორც ცხოვეს ადამიანის ფორმით, აი ესე გიყურებენ. თვითონ ადამიანებად მიაჩნიათ თავი. ხო, ნუ როგორც ხოველი და აი საწყლები ვართ ჩვენ რა, თურმე რა, რა აი მე არ ვამტყუნებ, მართლა არ ვამტყუნებ თამარ, მართლა მასია რო ვაკვირდები ადამიანს გეუბნები რა, ესე იგი მართლა ესე რომ მოექცე ადამიანს, სხვანაირად თავს ვერ დაიცავ, მართლა ცხოველები არიან ადამიანის ფორმით რა, ვისაც გული გაუხსენი ყველამ გულში დანაჩამარტყა და ესე ვარ ჩემთვის ახლა მარტო და არავის აღარ ვამტყუნებ, არც საპოტრიკოს დარწმუნდეს რა. იციან ძმა ადამიანი. მე ლევან ბოლოს დაიწყე ყვირილი პატრიარქს შემახვედრეთ მეთქი, იმიტომ რომ მეგონა რა ამ პატრიარქს რამე ქონა თავში რა და არც ამ პატრიარქს ქონია თავში რამე და წარმოიდგინე და ყველას შეეშინდა, ყველას შეეშინდა. აბსოლუტურად წარმოიდგინე ქრისტიან ადამიანს რომ შეგეშინდება ადამიანის. ხო წარმოგიდგენია.
ვიღაცა მითხრა, ალბათ დაგიცვესო ესე. ხო, ვიღაცა მითხრა, რომ თქვენ შენ ეგონებოდიო გიჟიო და დაიცვაო პატრიარქი შენგანო. არა, ხო გონებ კაცო შემოხედავს ეშმაკსა გავს და ეთქობა მართლა ეშმაკი ეგონეთ რა ვიცი ეგონებოდიო ეშმაკს. ჩემი ბავშვების გისგავდნენ კაცო? სამი ანგელოზივით ბავშვი მყავს, რო დაინახავენ ამ ბავშვებს მეკითხებენ როგორ გააჩინა ესეთი ანგელოზებივითო და ისინი მაინც ვერ დაინახეს, კაი მე გიჟი დამინახეს, კაი. მე ვიყავ კი ჩემზე უროს გიჟი იყო. წინასა უნდა დაურეკო, მომისმინე მად როგორ ხდება. წინასა უნდა დაურეკო ან დედა თამარს, ან ის როყავთ, რა ქვია, პრესეტის თავმჯდომარე, რა ექვი, რა ქვია, კაცო, დედი რო გამოდის ხოლმე. ხო, ეს არის ქრისტე რო დაადგეს თავზე, ჯერ დედა თამართან უნდა მივიდეს, მე შორენასთან, მე. ჯერ იმას უნდა დაურეკო, ხო. იმას უნდა დაურეკო, შეხება ჩვენ ვერ წიგნები ვინც გამომიცა. იმის რედაქტორი დალი რა, დალი მივიდა საპატრიარქოში და ჩაოლებრივად რა მიიღეს. იმიტომ რომ იქ რაღაცა წერალთა კავშირია, რაღაცა საზოგადოება. წერალთა კავშირი, რაღაცა გამოელიანი, იქ ხალხი ყავს, იქ ხალხში გასცემს იმ პატრიარქმა ესე გააკეთა კარგი საქმეები და ნათლული არაფერი არ არის, რას გიზავს ნათლული, ერთი საწყალი. შენ ვინახარ, შენ ახალ მე შენ რომ მიიღო, შენ უკან კიდე ამდენი ხალხი ყავს და მაგის თავი გადადი. შენ რა წითელი ყოფილი. ერთი საწყალი რომ მიიღო, მე კიდე ყველა უნდა მიიღო და მაგისი თუ ეშინე რაღაც ნათლავს. ხს გამა გემინოს თუ არის არ აქვს იმის წრაკი რომ ერთი ნაწილი მიიღოს. შენ პატრიარქს ასწავლი, პატრიარქს თქვა ასწავლი, შენ ჩვენ აქვს გვისწორებს. ო პატრიარქს არ ეკადრება კაცო იქ რას ის რომ მაგ ეგო უდანაშაულოა და სუფთა. უცოდველია არის, უცოდველი, უცოდველია ქრისტესავ. უწმიდეს და უნეტარესია, ღმერთზე მაღალი წოდება აქვს, რა ღმერთს არა აქვს უნეტარესი, ღმერთს არ ეწოდება და ამას ეწოდება უნეტარესი. მე ვარ ბევრი ხმას რატო ვერ იღებს, იცი? ბევრი მეუბნება მაგას, რა აი ჩვენს გიდგებით ხარში, გეთანხმებით, მაგრამ ჩვენ გვეშინია რომ რაღაცა მაგას გეუბნება რომ ის მაგას გეუბნება რომ ხარში გიდგები და ხმას არ იღებს, ის უკან გადის და ამბობს რომ ეს ბიჭი გოგო შეცდომაშია. ბზოლები გეწება. აი ესე ის მაგას მეუბნება რომ ხარში მიდგება, არავინ არ მიდგება ხარში, იმიტომ რომ ხარში ვინც მიდგას, ხარში მიდგას. ეგრეთ ჩანს. და ვინც ხარში არ მიდგას, ესე იგი ხარში არ მიდგას, ხო? ის სხვაგან არის. ანუ ეშენიათ ბეც ის ეს ადამიანი ცდომილებაში არის, შეცდომილი ძე არის. დაგეხო დაგიწერეს კიდევაც ეს თამაშ შეცდომაში ხარ შესული. აბა რა, ბრალდება რა, რა, დაგაჯერო და შეხარ ცოდვილი თამაში. არა, ის მაინც მითხრა რა, შეცდომაში ხარ, შეცდომაში ხარ, შენ არ მოუბნე რა შეცდომაში. ვერ მეუბნებია რა უნდა მითხრა, პატრიარქს რატო ესტუმრეო? არა, არ უნდა ისტუმრო. ცოდვილი ხარ თამარ, ცოდვილი არ დაგაუშვი. და ჩემები მეუბნებია რა, ეგრე არ უნდა მისულიყავი, უნდა ჩაწერილიყავი. კაი, მე თქვი არ ჩავეწერე და არ მივედი. 12 საათი ვიდექი, ვინმე მაინც არ ყავდათ იქ რომ გამოეწოდე მინა წყალი მაინც? 12 საათი იქ ვიჯექი. წყალი კი არა, დემეტრე რო ყავთ იქ ხდელი თუ ვიღაცა არის. გადმოვიდა, გადმომხედა, სპეციალურად ჩემთვის გამოვიდა, ვინ არისო რა აინტერესებდა, იმიტომ რომ ეგრე მზერაში ეგრევე დავინახე. გადმომხედა აი ეს თედმაღლურად. ხო შევხედე, ხო შემომხედა. გამარჯობას არ ეთქვი ხოლმე, ლევან? გამარჯობას არ ეუბნები ადამიანებს, იქ ვინც სტუმრად რომ მოდი შეხა. არა, არა, ხო? ეგრევე მიწრიალა და გავიდა რა, მე უფრო მაგარი ვარ, ზემოთ დგავარო რა და გეუბნები გამარჯობაც არ მითხრა. ესე გითხრა. მხდელი კი არა, მონაზვნები გამოდიოდნენ და მონაზვნებთან რომ მივდიოდი, მე თქვი, გადაეცით, მე თქვი, აი ესე თავს ატრიალებდნენ. აი წარმოგიდგენია, ბიჭო, სტუმრად მოსულია, პატრიარქს არცალია, ქვეშა ჯვია ჩაჯმულია, კარგი ძის, არ შეუძლია მიიღება, კაი. იქ არავინ არ იყო საერთოდ, არც მღდელი, არც მონაზონი, არც ვინმე შორენას არ ვიცი ვიღაცა. არ იყო არავინო, ერთი მაინც ეთქვა. მოდი შვილო, აი ეხლა არცალია პატრიარქს. რაღაც აი რა გინდა დაგეთქვა, გვითხარი, გადავცემთ ჩვენ. ან საერთოდ არაფერი არ ეთქვა. შემოდი ცოტა ხანი დაჭიკი და მერე წადი. არ იყო არავინ. აბსოლუტურად საპატრიარქო აგველის ციცილებით არის გავსებული? გამარჯობაც არის ან აღდგომის მილოცაც არის? გითხრა რა მე ის ვიღაცა მეფეს გამოჭიმავენ ჩვენი ცხოვრებაში ტაძარში და შენ რომელიც მართლმადიდებლობას თავი შეწირე, შენ აღარ გადაგაგდები ხევში როგორც წვალებელი. ხო და გეუბნები, მე სხვა სხვის სიტყვაზე რატო მელო? ადექი და ავდექი და თავზე დავადექი. თავზე დავადექი და აგერ ყვირი ვარ კიდევაც რაც გამიკეთეს. რა, ვინ გაიგებს, გაიგებს. ვინც ვერ გაიგებს,
ღმერთი მოკითხავს იმას რა, აი ეს გოგო რო ხვიროდა, რატომ არ მოუსმინე ამ გოგოს, რატომ არ გამოსცადე, რატომ არ მიხვედი თვითონ და გაარკვიე არის თუ არა ეგეთი პატრიარქი, იქნება დატყვევებული ყავთ ეს პატრიარქი, ებრე უნდა ქონდეთ ჩაღრძოებული ეს პატრიარქი იმ დაცვის უკან. Შენ არასწორი ხალხის იმედი გაქვს და მაგიტო ხარ მას. იმედი არ არ აქვს მე, ხალხის იმედი საერთოდ არ მისულარი. მე ჩემი სათქმელი უნდა თქვა, ჩემი სათქმელი რაც არის, ეს არის რაც გამოცადე. ეგ შენი ადგილი არ არის და თქვი. Რა არის ეს დავიგი კიდევაც. დრომ ნახარი ყვარდი რა. რატომ მიდი ხალხს რაც არ გეპატიჟებია? მე მივალ იქ სადაც ჩემი ღმერთი არ უყვართ, არ მივალ. მე ხონე გამეგო ჯერ რომ არ უყვართ ჩემი ღმერთი და გავიგე. ჰალო. ასე რომ გავიგე და გეუბნები რა, რაც გავიგე ის თავად გამოგაცდევინოთ ღმერთმა თუ არ გჯერა. აბა კარგად. ო ტერტული. ეხა ჩემი ძმაა სკოლიდან. ენოქი და ტერტული დაასრულე და მე უფრო კარგი იქნება. კაი, აბა წარმატებებს გისურვებთ გამოკვლევაში თუ ვინ არის ილია მეორე. აბა თქვენისით. მოკლედ მეორე ბალაკია ხარ რა. მეორე თაობილი მალაკია. არა, ის ილანძღება და მე ეგრე არ ვილანძღები. ის ძალიან საშინად ილანძღება. შენი მხილება ლანძღვას, ლანძღვის წოლფასია მაგისტრის. უარესია ხო? ძალიან მხილება. კაცი, რა გიდა, კაცო, აგეით მარტორქის ისა აქ, რა ქვია, ღვთისმშობლის ხატის გვერდზე მარტორქის ფიტული აქ გვერდზე და როგორ უხდება რა, ღვთისმშობლის ხატს მარტორქის ფიტული. აკვდება რა ზედა. აკვდება რა. მეუბნები, მარტორქის კი არა, ბევრი კიდე სხვა რაღაცეები აქვს და სანამ ხალხი თვალს გაახელს, მანამდე ჩვენ ვილაპარაკებთ და მე რო გაახელს ისიც ვილაპარაკებ. მისი ბიჭი ხარო რა, იმარო უთხრა საპატრიარქოში. რომელი ბიჭს ეკუთვნის? რომელი ბიჭი, ვისი ბიჭი ხარ? მაგათ თავი ეთქები ხოთ რა. მისი აღსარებელი ვარ ხალხო, გამოიცანით ბოლოსა ბოლოს, ვისი აღსარებელი? შენ არავის აღსარებელი არა ხარ, შენ ჯიუტი ქალი ხარ. აჰა. შენ ჯიუტი ხარ, შენ ვერ და გატეხეს რქები და ლევანა კიდე ის არის რატია. ლევანა შეცდომილი ძე არის, რომელიც დედა ეკლესიას განუდგა, არა და თვითონ გამაგდეს და როგორ განუდექი კაცო. თუ მეპატიჟები, მითხარი სად მეპატიჟები, იქემა კაი რამაზე მეპატიჟები, მაგრამ როცა ვერ პასუხობ რაზე მეპატიჟები, რატო უნდა მოვიდე შენთან, ხო? მიხვალ იქ სადაც არ გისმენე, შენ აზრს სადაც არ ითვალისწინებენ, მიხვალ. კითხო და უსვი ღდესა და გამომაგდო ტაძრიდან და იქ ღამე ვალ მე მამაოსთან ღამე ვალ. ქრისტე რას შეუბრება? ისარა არ მოგისმენენო, გამოდითო და ფეხები გაიბერტყეთო, ხო? კაი, ეხლა თქვა თამარ დაუშვა და დაუშვა და ეხლა მე მყავს მოძღვარი გამიგე და რაღაც დამჭირდა რა, თქვა ეხლა ჭამ ბანას და უნდა დაურეკო ეხლა მამაოს უნდა უთხრაით. მამაო შეიძლება არ არის დამდგარი 6 საათი მამაო როგორ შეიძლება. არა შვილო, არ შეჭამო ბანანი. აი ეგეთი რაღაცა არის რა, გეუბნები სემინარიაში. ჩემი ერთ-ერთი გუფელი დღეს უეკავდა, ანუ ეპისკოპოსს და ეკითხებოდა რომ ეხლაო გავედიო სემინარიდან გაკვეთილი მორჩაო და მამაო მაკურთხეო რომ ხაჭაპური შევჭამო, ხო შეიძლებაო ძალიან შეაო და იმან უთხრა რომ არაო, ეხლა არაო, ნახევარი საათი გააკეთა, რომ შევეკითხე, რატო გააკეთე მეთქი? კურთხევა შევასრულე. აი კურთხევა შეასრულა რა. ნახევარი საათი შემდეგ რომ შეჭამა ხაჭაპურს, ეს ხაჭაპურსიც არ იყო და არც დროში არ იყო პრობლემა რა. პრობლემა იყო რაში, ანუ მორჩილებაში. აი მას ეძახიან ეგ მორჩილებას. ყველაფერი რასაც გაიფიქრებ, ხო? უნდა დაუკავშიროთ შენ სულიერ მოძღვარს. შენით არ უნდა გადაწყვიტო, აზრი არ უნდა გქონდეს, შენი აზრი არ უნდა გქონდეს. შენი აზრი არ უნდა გქონდეს, შენ უნდა იყო და ხო და ზუსტად საპატრიარქოს ერთ-ერთმა ფსიქოლოგმა იცი რა დამარიგა? ღმერთ არ ჭირდება შვილი შვილებიო. აბა ეხლა მიხვდით რას ნიშნავს? შვილი შვილების პოზიციიდან და გამოხვიდეთ. უნდა გახდეთ შვილები. და შვილები კიდე ნიშნავს იმას, რომ შენსა და ქმისა შორის შუამავალი არავინ არ უნდა იყოს. შენსა და ღმერთ შორის. ლევან, წავედი ახლა მე. კურთხევა ხო უნდა აიღო, კაცო, როგორ შეიძლება ახლა მარხვაზე კურთხევის აღებაა საჭირო, ისე როგორ შეიძლება თვითნებური მარხვა. იესო რომ გავიდა იქა უდაბნოში, კაცო, როგორ შეიძლება და ღდენთავრების გამო აიღო კურთხევა, ისე რატო იმარხულა? იმიტომაც გამოცადა ეშმაკმა. და დაავიწყე ეს კურთხევა. ხო არა გივარდა თავში. არა, ქრისტე თუ იმარხულა, მარხვა იმის დადგენელია და თუ ქრისტე იმარხულა, ბოლო-ბოლო ეშმაკსაც შეეშალა, ხო ხედავ მამაღმერთი ყოფილა იესო და ვერ იცნო ეშმაკმა თურმე რომ მამაღმერთი იყო. შეეშალა. მოკლედ რა.
ერთი სიტყვით, ლევან, წავედი, წავედი, ცოტა ხუმრობაში თუ არ გადავიყვანეთ, ჩვენ რავი, ძაამართლა სიბნელეში ვართ და ცოტა ცოტა სინათლე სანთელი დავდგათ, დავდგათ მაგიდაზე მართლა, რა და მაგიდაზე შეხვა, გვიმაში და გვიმაში შეხვა და წყალი რო წყალში კაცი რო კაცი წყალში რო ეხჭობა და რო ყვირის და არავინ არ აქცევს ყურადღებას. აი ეგრე ვართ ახლა ჩვენ რა. მე რომ მეუბნები, შენ აპატიო პატრიარქსო, კარგი იმან შეცდომა დავსა, შენ აპატიო. მე ვერში თუ პატრიარქზე უფრო მეტი ვარ, კი ბატონო, პატრიო. ესე იგი თუ მე როგორც ქრისტე მოგიტევათ, ისე მიუტევეთ ერთმანეთს. აი კარგად იციან ხოლმე, გაიგეთ. მე ქრისტე მის კი არ თქვა, რომ მიტევების შემდეგ კიდე ჩაიდინე უპირასტობაო. არა, არგოშინია ნინო, ჩვენ სულაც არგოშინია, ხო ხედავ როგორ ხუმრობთ აქ. საბოლოოდ ესე მაინც გაიგებს ხალხი, ასე გაიგებს, ესე ყურყურდ დარჩა. მატორკა ლესბოსელების სიმბოლო ვარ. მატორკა ლესბოსელები კიდევ ისეთ აყვანებიან, ანუბის და სიმბოლოა ხო. გეების სიმბოლოა. ისინი ანუბისეთ აყვანებიან ლესბოსელები, LGBT. მოკლედ თამარ, აი რაც არ უნდა ფაქტები მოუყვანო, ხო გეუბნები ამ ხალხს ჭირდება კერპი რა და ხო და ყავდა კერპი ჭირდება, ხო ეგ სული დაზიანებული სულია და მე არ მიკურს რო ეგი არის, ჭირდებათ. სული არის დაზიანებული და ვერ გამოდიან იმ დაზიანებული სული. მოსე რომ ჩამოვიდავ თვითონ დაინახა ეს ხალხი რო ხფოსემ და თაყვანს ხო? აი ხოყავთ რა ეხლაში. მადე პატრიარქი ხფოს განასახიერებს, ანუ ოქროებში ჩასმული კაცი იგივე ხფოა თაყვანსემ ღმერთი, როგორც ღმერთს რა. თვითონ აღიარა ერთ-ერთ საგალობელში ღმერთის სინათლე. ანუ ღმერთის სინათლე ვარ მეო რა, თავი გაიგივა ღმერთთან რა. და არისო ღმერთთან გაიგივა. გაწყდა თვითონ აღიარ ერთ-ერთ ქადაგებაში რომ იახვეო ორ სახელს იმაშებაო აწარებსო. გაწყდა ლევან შენი ხმა. არაფერს არ ატარებს ცოდვისა და უკანონობის გარდა რა. საქმეებს შეიცნობთ ხეესო ნაკეთობებს. ები და საქმეებს რო არ ხედავენ, ეგე მაგათ რა გონიათ, იცი ამდენი ეკლესიაო საქართველოს არ ყოფილიო და ეკლესია თუ დააშენდა, ხალხი გაიქცა და აღარავინ აღარ დარჩა, ქართველი რა შეჭდება მაგდენი ეკლესია დარჩეს ეგ და იყოს ეგ. ეკლესიის ფული სინამდვილეში ჩემს მომავალს და ჩემი შვილის მომავალს უნდა მოხმარებოდა წესით და ყველა ჩემნაირი განდენილი სემინარის სტუდენტებს. არა, როგორც ჩანს, წლის სუმში ურჩევლიათ ამ სემინარის სტუდენტებს და ვითომ თეოლოგებს ყოფნა რა. ჩემ თვალში ეგენი არიან ჩოლებრივი სპიტალოები რა. ეს ანუ სპიტალო ხო იცი, ანუ წლის თავი რო ჩააყოფინო უნიტაში და ხმას რა მოიგებს, მეუფეს კურთხევა არის. წლის უნდა ხარ სიქაურობა რა. მეუფეს კურთხევა თუ აბა მაშინ რატო ისა ლევან, მეუფეს კურთხევა ძალა აქვს ხო იცი. ხო აბა რა. ან ვინ დაადგინა მეუფეთ არო? მეუფე ვიგი თქვა მეუფე დაირქვიო. ქრისტემა თქვა? ქრისტე არ უწოდებდა საკუთარ თავს მეუფეს. ეძახდა ისრაელის მეფე, აბრალებდნენ გამიგე, ისრაელის მეფე ხარო. იესო არაფერსა შენ თქვიეონებოდა, ის არ ამბობდა რომ მე ვარ მეფე, თუმცა იყო იუდას ტომიდა და კანონიერი მემკვიდრე იყო. ეთქვა რომ მეფე ვარ ისრაელისა, მაგრამ არა, მე არ მჭირდება კასტაგან დიდება. და ესენი ერთმანეთისგან იღებდა დიდებას და რატო ითხოვე ღმერთის დიდებას, როგორც სემ ღმერთს თაყვას თუ ერთმანეთისგან იღებდა დიდებას. თვითონ ღმერთმა აღიარა რა ჩემი და ჩემი ძმა კაცი არის, ჯარის ძმა კაცი, მთელი გახდა და იმა გვიმა მითხრა პირდაპირ რა სუფრაზე, რომ ესენიო ჩვენო ლევან ერთმანეთს ვადიდებთო რა, ეს არის ჩვენიო მამაობაო და ჩვენი გაგებაო, ერთმანეთის დიდება. ანალოგიური ერთია ძველი ახალწლოვანთავრების მასა იყვნენ. იმიტომ არ მიიღეს იესოს სწავლება, რომ იესო ამბობდა სულ სხვა რაღაცას, ახლა მოწაფეს ფეხები დაბანა და რომელი მეუფე ფეხებს დაბანას, მე კარგი რაც ძმა ხარ. მე დამბანა 14 წელს რო ვიყავი, რომ მოვინანცა მეუფემ ფეხები და მე რეთან ისე მიყურებდა, რომ არ დამავიწყე ის რაღაცნაირად ისე შემეხო რა და 14 წელს ბავშვი ვიყავი პრინციპში. ეხლა ნახე, მაინტერესებს რა. ერთი კითხვა მაქვს შენთან რა. შენ ეხლა ბევრ მხდელს იცნობ ისეც, რომელიც ხდება თავისი სისუსტეების შესახებ და ეკლესიაში რა სისუსტეებით არის და ასე შემდეგ.
ცრომორწმუნეობა რომ არის. რა მაინტერესებს იცი თუ არის გამოსავალი ისეთი, რომ აი სწორედ ეგეთმა მღვდლებმა, ეგეთმა ბერებმა ამოიღონ ხმა და გაიწმინდოს ეს ეკლესია რა. თუ არის, ანუ იმას თუ ეშინია ხალხის დაკარგვის, ხალხი უკვე დაკარგული ხალხი. ეკლესია ის და წმინდა განწმინდა არ ჭირდება. აი გარასწორი აზროვნება არის. ეკლესია როგორ გაიწმინდება, ეკლესია წმინდა და არასწორებს სორგზაზე აყენებს და უწმიდურებს წმინდანად აქცევს და რა რა ეკლესია გაიწმინდა. აი შენობების გაწმენდის მაგას ვიძახი რომ ვინ შენობაში აიხსნას ეგეთი რამე არ არის. თვითონ იოანე მოციქული გამოაგდეს. დიოტროფე ვიქ წერს თავის წერილებში ხო თუ ენდობით ამ ახალახმას ეკლესიიდან ან ტაძრებიდან რაღაც შესაძლებლობებიდან გააგდეს. ეხლა ძალიან ბევრი პროტესტანტული ეკლესიებიდანაც არის აგდებენ ხალხს სიმართლის ქვეშ, მაგალითად მეათედებს რატო წირავთ. აი ეხლა მაგალითად არიან ისეთი მედავითნები, რომლებსაც თქვენს რატო გეხარ ძველი ახმის თქვენ თუ თქვენ სახურს ხო მამაო რატო ხარ სასეცხლური და მოიშორეს თავიდან აღარ მოხვიდა აღარ წაიკითხვა ხა გააგდეს. აი მე მაგალითად ერთ-ერთი მათგანი ვარ, გალობელიც ვიყავი და მედავითნიც. პიტაპი ციკლი გამარტყა მამაო საკურთხევლი და შენ მე მასწავლიო. წილვის დროს გამომიქანა ის რა ქვია ეს პონდაკი რო არის თუ რაღაცა, ხო იცი? ღდრის ციგნი რო არის, საიდანაც ატარებენ წილვას. ხო. პონდაკი ქვია, ხო. ეგ გამომიქანა ციგნი, პიტაპი თავში გამარტყა შუა ხალხში შემარცხვი. აი ერთი ჩათლახები არიან ამათ როგორ ნამა, კარგი მგდელი ასწავლა, კარგი მგდელი. ხო, ის და ვერ ამოიღო ხმა? არა რა ხმა მოიღო კაცო, ყველანი გატრონულები იყვნენ. ეთყობა შვილო დაიმსახურე და მაგიტო გააბრაზე მამაო და წობე და რატო გამოიყვან. გეუნე მოჯადოებულები არიან რა. მამაო ყველანაირი ცოდა ეპატება. პიტაპით გავს ხაი და მამაო რო იყო და მე რა ეს არაფერი შენ რო კითხვა დასვი ეგ აუ დავაიც რა აი ეგეთი ხალხი მართლა დასაწვევია რა. ღმერთი რა დგას 30 კაცი და უღონდაც მამაო მორჩე წივანო მორჩება უი მამაო შენ გაგახარა ღმერთმა. რაღაცა სექტაა რა ჩაოლებრივად გას და რაღაც სიამონებას იღებენ რომ ვიღაცას წირავენ იქა რა და ვის წირავენ ქრისტეს წარმოიდგინე რა რომელიც არ ყოდება იმას წირავენ კლავენ და აჭმევენ ახლა შენები კაცი ჭამია და ბოზარის ისეთარიან რა ეგენი მოგითხრა კაცი ჭამიები არიან რა ეგეთი სიტყვები ხო ითქმება დაიკლების კრავი დაიკლების არა დაიკლების კი არა მომავალში დაიკლისო ამჟამად დაიკლისო ეხლა კლავენ იმ წუთას კლავენ აა ეგეთი არის საიდუმლო ანუ დაიკლისო მომავალშიო ხო და მაგ ხალხი ამენ ამენ ინჯახისთან და დადიანა კლავენ მომავალში კი არ დაიკლისო კაცო დაიკლება მომავალში და დაიკლის ძველ ქართულად არის ახლა რო უგმირეს აი ხა დაიკლის თარიღ ესე ფისა რომბოს ხდელი. ეხლა იკლებაო ესე. ხა წირავენ, აბა რა სამომე, ჩვენ კლავთ ქრისტეს და გაჭმევთო პიტაპირ აღიარებ. ესე უსისხლო სხვა შეწირვა თუ არის ბასილი დიდი ციყვა. და იმედა მქვია მე ყრუ ხალხიო და ბრმა ხალხიო, იმიტომ რომ ვერც იმას ისმენენ რა სიძახის ის. იქ დგანან 2 საათი ლოცულობენ. ხა დამნაშავე გამიგე, შენ ყოფილ ხარ, აი ხსვის სახელებით მოდიან და აი საქმეებს მირჩევენ. ახლა და მე დედაჩემ იმათ ამართლებს, დიახაც მართლები იყვნენ. რაში იყვნენ მართლები? მარტო დედა შენი? თუ ყველა ბრმა და კური. მოდიხარ და ქურდებით მომოქრები, შენ ვინ ახარ საერთოდ? რანაირი მართლმადებელი ხარ? ქურდის სახელით რომ გდელი მოგივარდება ეხლა რა და იმისი მრევლი რა უნდა იყოს, რომელი გამართლებაზეა საუბარი. არ მე პროსტო ჩივილები და სასამართლოდ მიუდგეთ ორი. ჩაოლებეთ კონსტიტუციურად ამ პასუხისგებლობა რომ მოთხოვ. ამა ჯარიმას დაკესება და სახელნა გააგდებინე ეგეთ ხალხს. არ მე და გამიგე? მე რა პრობლემა გადაიხდიან და გამოუშვებენ უცბად რა მოხდება. ისა შენ გონე სახელმწიფო და საპატრიარქო გაყოფილია რა მით? ვერაფერს ვერ გადაიხდიან რა ეგრე არ არის. გადაიხდიან და კიდევ უჩივლებ და ეგეთ გინდა ძუნწკლაობა და წინკლაობა. და შეიძლება ისეთ სარჩელს შევიტანო საერთოდ საპატრიარქოს დავაკისრებ რა ხეთ გადაიხადოს 25 მილიონი სახელმწიფოს. ისეთ კონსტიტუციას დაუწესებ ამათ. ეგ არა რა გონეთ რა ჯადოქრობა განა ყველაზე ჭრის რა. აქეთ თავთო ეკლესიას ვალდებულობა რომ თავრობას ფული უხადონ ამხელა ტერიტორიები რო აქვს მისაკუთრებული და მოპარული თავრობისგან და იქ ღმერთის სახლია ღმერთს არ ჭირდება იქ რაღაცა შემოღობები სალონები და რაღაცა გუმბათოვანი ტაძრები არ ჭირდება ღმერთს ღმერთი მაგათთან არა მაგას როგორ ამართლებენ იცი ლევან მაგას როგორ ამართლებენ იცი მეწები მიიყიდებაო იყიდებაო და ჯობია საპატრიარქოს კონდესო ვიტრე სხვა წაიღოსო ხდები ესე ამართლებენ ამას საქართველოს რო იყიდება იმაზე ხმას არც ერთი ბერი და ის მძელი არის. დავით გაიგეთ მაგათმა გაყიდეს და ყველაფერი. ეგენი რო ყიდიან ქვეყანას ხო ისე ვიგაკი ყიდის. ბოლო-ბოლო ბავშვებს აყიდიან ყვეთაცხუდაში და საწყავ გოგოებს
იდეა ხო გადახედე სოლომონის ცხოვრებას და ქართლის ცხოვრებას გადახედე ეპისკოპოსები და დედოფლები ტყვეთას ყიდვაში ღირდა მონაწილეობას და სადაც შვილს ყიდიან იქ ტერიტორიებს გაყიდიდი რა პრობლემა გიორგი სააკაძე გაერთიანა მთლიანი საქართველო ამ ხელა გახადა და თავადდება რა ამ დამპლის გაზრდილება ეს არის საქართველოს ისტორია საქართველოს ისტორია არავის არ უნდა ძმაო ქვეყნისთვის კარგი რომ უნდოდეთ და ამდენი ეპისკოპოსი რომ ყავდეთ ხო ქვეყნისთვის კარგი რომ ხალხს კი არ გაძაცოდნენ ჩვენ რა ადამიანებს ჩააბავდნენ თეოლოგიურ სკოლებს გახსნიდნენ და ხალხს ჭეშმარიტებას ასწავლიდნენ და მოხსნიდნენ მაგ კანკელებს ფარდებს და რაღაცა შესამოსლებს თავზე რომ აფარიათ რაღაცა გარშოკები და ეცო თავს უწოდებენ მეუფეებს მოხსნიდნენ უდენ გარშოკებია ხო რა ჩოულები რომ ჯერეთი სად რომ მეხუთე მთავარ სეფარა გარშოკიეთ ამიხსნას ვინ თავსაბურველი იყო ეგ აი როგორც კეპკასავით ესე უნდა ქონოდა შემოხვეული ტერტულიანის რო ქონდა თავზე აზე არ არის რაძმაო ეგენი არიან ჩოლები მჩხიბავები და სატანისტი მასონები რა მეტყობა იქ ხუდის ქვეშ კიდე რაღაცეები ყავთ იქ აი დაუშავე დაუშავე თამა დაუშავე და ტერტულიანი თავი ტერტულიანი კარგად არის ბომბა და კარგი რაღაცაა ავადროებთ